მოგესალმებით ზურფასო ტელემაყურებლებო, ტელეკომპანია ბეგატევის ეთერში არის რუბრიკა საზოგადოება და სამართალი და ამჟამად ამ რუბრიკის წამყვანი გახლავართ ვართ მე ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემა კი დაეთმობა საინტერესო დეტალს იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნულ მოძრაობას კიდევ ერთი ახალი მოძრაობა შეემატა. ეს არის ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიელნი და მისი წარმომადგენლები ყავს დღეს სტუმრად. ახალი გამოჩენილია ეს მოძრაობა, ეხლა გამოჩნდა თუ იყო ადრე შექმნილი? ამაზე თავად სტუმრები გვიპასუხებენ. მე რა თქმა უნდა დავუსვამ ამაზე კითხვას, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი, ეს მოძრაობა ჯერ კიდევ 1993 წელს შეიქმნა ზვიად გამსახურდიას უახლოესი გარემოცვის მიერ, მისი აი ამ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლების მიერ. დანარჩენზე თავად სტუმრები გვესაუბრებიან. მე კი მინდა რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები გაგაცნოთ. ეს გახლავთ ბატონი ვასო ჭიალაშვილი, მოგესალმებით ბატონო ვასო. ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიელნის თავმჯდომარე. რომელი წლიდან ვასო? ეხლა გამოჩნდა თქო, ასე ვთქვი და ესე იგი 2020 წლიდან, თუ 2020 წლიდან. ხო, თორე ახლა შეიქმნაში რამდენიმე თვეა. სულ რამდენიმე თვეა. კი. ბატონო იმაკრო ვიყო. ხელმძღვანელი თავმჯდომარე. მე წარმატებებს გისურვებ და უფლისწყალობას, უბრალოდ სახელწოდება ქვია ისეთი იბერიელნი, რომ გინდა არ გინდა გიჩნდება რაღაცა იმედი, რომ რაღაც პოზიტივი უნდა წამოვიდეს თქვენგან, მამულიშვილური მომენტი უნდა წამოვიდეს თქვენგან და რაც დღეს რაღაცნაირად დაგვავიწყეს და ეროვნული სულისკვეთება უნდა წამოვიდეს თქვენთან. ნახოთ, მე შეიძლება ახლა მე დიდად სამებელი კითხვები ვერ დაგისვათ, იმიტომ რომ ბუნებრივია მაინც ინტერესებს ვინ ხართ და რას წარმოადგენთ, მაგრამ რასაც დაგისვამთ, ალბათ გულწრფელი პასუხი იქნება თქვენგან. და ჩვენი მეორე სტუმარი არის ქალბატონი მარიამ დემეტრაძე. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ. და მადლობა. და მე მინდა თქვენც ასევე გისურვოთ წარმატება, ღვთისწყალობა. მარიამ დემეტრაძე გახლავთ, სამართლებრივი კუთხით არის ამ ორგანიზაციაში, თუმცა რეგალია აქვს ასეთი, რომ არის თანათავმჯდომარე ორგანიზაციის, ესე იგი თქვენი მოადგილე, ხო? ნუ პრინციპში თან ერთ რანგზე ხართ რა, ხო? ოღონდ თუ აღირსეული წევრი და თანამებრძოლი ჩვენი ორგანიზაციაში, ქართული ქალი. ძალიან დიდი მადლობა. იურისტი პროფესიით, სპეციალობით და ჩვენს დღევანდელ გადაცემას მარიამი მისცემ სამართლებრივ ფორმას. დავიწყოთ ძალიან შაბლონური კითხვით, რომ რამდენად მართალი ვარ, რომ ეს ის მოძრაობა, რომელიც 1993 წელს შეიქმნა, ზვიად გამსახურდიას მომხრეების, თანაგუნდელების თუ რა ვიცი, მისი უახლოესი მეგობრების მეშვეობით, რას წარმოადგენს, მოადგენს, რა გაქვთ თქვენი მიზანი? ამას ეტაპობრივად მივყვებით, მაგრამ აი ეხლა რატო გაგახსენდათ, თუ ეს ის არის 1993 წლის მოძრაობა? მოდით დავიწყოთ, სიტყვა უკვე თქვენია. დიახ, კიდევ და კიდევ მივესალმები საქართველოს ჩვენს თანამემამულეებს, ქართველებს და არამარტო ქართველებს, ვისთვისაც ძვირფასი არის საქართველოს წარსული, დღევანდელი უმძიმესი ყოფა და ხვალინდელი დღე საქართველოს მომავალი. დიახ. რაც შეეხება ჩვენს ორგანიზაციას, მართლაც ასეა, ის 1993 წელს შეიქმნა. დიახ. აი უმძიმეს დღეებში, მკარცეცხლიან დღეებში საქართველოსთვის, ყველა ქართველისათვის, ვისთვისაც ძვირფასი არის საქართველოს თავისუფლება, სუვერენიტეტი, ყველამ კარგად ვიცით რა მდგომარეობა და რა სიტუაცია იყო მასში ჩვენს ქვეყანაში და აი ზუსტად ამ დროს შეიქმნა ზვიად გამსახურდიას უახლოესი თანამებრძოლების გარემოსვის მიერ ეს ორგანიზაცია, სახელწოდებაც იბერიელნიც, თავის შინაარსს ატარებს. იბერია ხო ძველი ქართული, საქართველოს ძველი სახელწოდებაა, ჩვენ იბერიელები ვართ, იბერები ვართ და თავისთავად ეს გულისხმობს ბევრ რამეს და გვაოლებს ბევრ რამეს, რომ ვიმოქმედოთ ისე, როგორც საქართველოს ინტერესებს შეესაბამება, სჭირდება
და ვიყოთ ღირსეული ქართველები, ღირსეული იბერიელები. იქ უმეტეს ამ უმძიმეს დროს საქართველოსთვის თამამად შეიძლება თქვა, ესეთი უმძიმეს ყოფა შეიძლება თქვა. არ ქონია საქართველოს ისტორიაში. ბატონო ვასო, თქვენ აი ახლა გაცოცხლდით, ასე რომ ვთქვა, 93 წლიდან 2020 წელში გაცოცხლდა ეს მოძრაობა. მაინტერესებს 93 წელს ჯერ კიდევ ზვიადი ცოცხალია, მართალია დევნილობაში იმყოფება, იძულებით დევნილობაში, მაგრამ მერე ჩამოდის და ბრუნდება საქართველოში. თუ იცოდა ბატონმა ზვიად გამსახურდი ამ მოძრაობის თაობაზე და მაშინ თუ იყო რეგისტრირებული და თუ აი ამაზე გამეცით პასუხი და ბარემ აქვე რო აღარ შეგაჩეროთ, მე მაინტერესებს ისეთი კითხვა მინდა დაგისვათ, რომელშია შეიძლება ქალბატონი მარიამით ჩაერთოს თქვენ და ქალბატონი მარიამით რამდენად როდის დარეგისტრირდით ახლა, ანუ პერერეგისტრაცია გაიარეთ, ახლიდან დარეგისტრირდით, თუ რა იყო და ძველი შემადგენლობიდან თუ არიან ის წევრებიც თქვენთან გაერთიანებული. მე არ კითხავთ რამდენი წევრი ყავთ მეთქე, იმიტომ რომ რადგან ახლა შეიქმნა, შეიძლება წევრების რაოდენობა დიდი არ იყოს, თუმცა ამ ყველაფერზე თქვენ და თუ სურვილი ექნება ქალბატონი მარიამიც გამცემს ამაზე პასუხს, თუმცა შემეძლო რომ ისთვის ცალკე დამესვა. მოკლედ კითხვა გასაგებია, ხო? ესე იგი 93 წელს ზუსტად გამსახურდია, რა თქმა უნდა, პრეზიდენტი კანონიერად ის ისე ამ პოსტზე იყო, საქართველოს პრეზიდენტი იყო და დღემდე ერჩება საქართველოს პრეზიდენტად მისი სახელი. თუმცა, ნუ ფიზიკურად ბატონი ზვიადი ცოცხალი აღარ არის, მაგრამ მისი სახელი ცოცხალია და აი ესე იგი იცოდა თუ არა, რამდენად აუცილებელი იყო ამ მოძრაობის შექმნა და სად გაიარა რეგისტრაცია და ახლა როგორ დარეგისტრირდით ოფიციალურად? დიახ. მოგახსენებთ ქალბატონო ქეთი, მოახსენებთ ჩვენ თამამულებს ამის შესახებ, თქვენ თქვით რომ აი გაცოცხლდა, შეიძლება ესე ვთქვათ რომ ну хелахали рагаца ახალ ტალღაზე ტალღა შეიძლება დავარქვა თორე ცოცხალი სულ მუდამ იყო შეიძლება ესე აქტიურად არჩანდა თვალსაჩინოზე მე გულისხმობ იმას რომ შეიძლება ტრიბუნასთან არიდგა ამ ორგანიზაციის წევრები მაგრამ ამ ორგანიზაციის წევრები ზუსტად გამსახურდეს თანამებრძოლები სულ მუდამ იქიდგნენ სადაც საქართველოს უჭირდა სადაც სამართალს უჭირდა სიმართლეს უჭირდა ასე რომ შეიძლება რაღაც მეორე სუნთქვა დავარქოთ ამას ჩვენს დევანდელ მცდელობას გავაქტიურდეთ იმიტომ რომ პასიურობის უფლება ჩვენ არ აქვს ქართველებს იმიტომ რომ აქტიურად თვალსაჩინო და ხელშუა გვეცლება ჩვენი სამშობლო წინაპრებისგან სისხლით და უმებით მოტანილი სხვა არაფერია საქართველოს ისტორია თუ არა დაცვა ქართული მიწა-წყლის ქართული მეობის ქართული გენის. და დღეს როგორც არაძლოს ესე ჭირდება აი ამ გენს საქართველოს მიწა-წყალს დაზიანდო რომ წეგა როგორც მოგახსენეთ ასეთი მძიმე ყოფა შეიძლება თამამად თქვათ ტერიკი უამრავ ყავდა საქართველოს სულ მუდამ გასაჭირი იყო დალხინებული ყოფა შეიძლება სულ ძალიან ცოტა მონაკვეთი არის ისტორიის ჩვენი მრავალ ათასწლიანი ისტორიის განმავლობაში და დღეს მით უმეტეს უმძიმეს ყოფაში ვართ რა თქმა უნდა, ზუსტად განსახურდიას მოწოდება მას შემდეგ, რაც 92 წლის იანვარში დაამხეს ეროვნული ხელისუფლება ხალხისგან არჩეული, მას ერთი წამითაც კი ის არ შეგუებია, ყველამ კარგად ვიცით. ამ მარცხ ეროვნული მოძრაობისა, როცა აი ჩვენ თვალწინ აღზევდა საქართველო, გათავისუფლდა მარა ჩვენ თვალწინვე საქართველოს მწრემა შეიძლება გამყიდველების დახმარებით და ამხე საქართველოს თავისუფლება განდევნეს. კანონიერი პრეზიდენტი და ერთადერთი პრეზიდენტი დღეს ითვლიან რატომღაც პრეზიდენტებს. პრეზიდენტების დათვლა არ იქნება, საქართველოს დღემდე ყავს ერთადერთი პრეზიდენტი, ეს არის ზუსტად განსაზღვრული. რა თქმა უნდა, მისი მოწოდება სულ მუდამ დევნილობაშიც კი იყო. არ შეგუება მარცხის არ შეგუება იმ უსამართლობის რომელიც დამყარდა ხუნტის მიერ და ზუსტად ამის გამოძახილი იყო
აი ეს ორგანიზაცია რომელიც შეიქმნა, ისი როგორც წერენ ხაზი გაუხსი უახლოესი თანამებრძოლების, რომლებიც არა მარტო თანამებრძოლები, ესე ვთქვა შეიძლება მეგობრები და ოჯახის წევრები იყვნენ, ზუსტად განსაკუთრებით. და დღეს ღმერთის ხარობით ისევ და ისევ ცდილობთ რომ რაღაცა ტალღა, რომელიც ეროვნული ტალღა შეიქმნა საერთო ძალის ხმევით, იმიტომ რომ ამას გვავალებს საქართველო. საქართველო მოგვიწუხებს. არა კონკრეტული პიროვნებები, არამედ საქართველო მოგვიწუხებს. ეროვნულად მოფიქრალი ადამიანები, ჯგუფები, საერთო ძალის ხმევით ერთობაში ერისა და ბერის ერთობით რაღაც ეროვნული ფლანგი შეიქმნას, რომელიც დაუპირისპირდება იმ ანტიეროვნულ, ანტიქრისტიანულ სისტემას, რომელიც აგე უკვე თითქმის 3000 წლეულია საქართველოს მეტასტაზებივით შეშენია, კიბოს მეტასტაზებივით და ანადგურებს და სულამედის კატასტროფისაკენ. მე შეიძლება შევაფასო 91-92 წლების ტრაგიკული მოვლენები. მაგალითად ის ეროვნულ სახელმწიფოებრივი კატასტროფა, რომლის შედეგებსაც აი 3000 წლეულია უკვე ქართველი ერი ვიცუნებთ. სანამ ამას თავის სახელი არ დაერქმევა, სანამ არ შეფასდება ეს რა იყო, სანამ სიმართლეს თვალს არ გაუსწორებ ყველანი, საქართველოს საშველი არ იქნება. რომ უმკურნალოდ უნდა დავუსვათ დიაგნოზი, ძალიან მარტივი პრინციპი არის, ავად თუ არ ჩვენი ქვეყანა ავად არის, ამას თავის მიზეზი აქვს. თუ არ დავთვით დიაგნოზი, თუ არ დავთვით მკურნალობა, ماشي საშულიც არ იქნება. თავის მოტყუება არაფერს. კი ბატონო. ამ შედარებას 90-იანი წლებიდან დღემდე, ანუ ყველაზე კატასტროფა პერიოდი როცა იყო 91, 92, 93, 94 და ასე შემდეგ, დღემდე, ხო? ჩვენ აუცილებლად მე ერთ-ერთი კითხვა მაქვს ესეთი, რომ შედარებები გავაკეთოთ მაშინდელ ომსა და დღევანდელ მშვიდობას შორის და ამაზე ცალკე კითხავთ, მაგრამ თქვენის არ გითხვამ, ზუსტად გამსახურდია მიცოდა ამ მოძრაობის თაობაზე? ია, ზუსტად გამსახურდია, საქმის კურსში იყო და იყო, ხო? რა თქმა უნდა, ეს იყო არა მარტო პრეზიდენტი, არამედ შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტი საქართველოს, შეიძლება ითქვას, რომ ისე უფრო მასშტაბური ფიგურა, არამარტო საქართველოს მხრივ, კავკასიის და შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო მასშტაბის ფიგურა იყო და ის ყველაფრის თავისთავად მით უმეტეს საქმის კურსში იყო. კი ბატონო, და რამდენად კანონიერად ცნო და რამდენად დააკანონეთ? შეიძლება რეგისტრაცია ახსენეთ? აი, ჯერ მაშინ 93-ში და მე ახლა 2020-ში და მე ამ კითხვაზე ქალბატონ მარიამიც მიპასუხებს, ხო? შეიძლება რეგისტრაციას 93 წელს უკვე მოგეხსენებათ საქართველოსში. უკვე დამხობილი იყო ეროვნული ხელისუფლება, იყო ანტიეროვნული რეჟიმი, თავისთავად აქ რეგისტრაციაზე საუბარი არ არის. ჩვენ ვართ არაფორმალური ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა, როგორც აი მაშინ 80-იანებში შეიქმნა არაერთი ეროვნული არაფორმალური ორგანიზაცია, რომელიც არცნობს სისტემას, არეგულება სისტემას და ერთგული არის იმ ეროვნული პრინციპებისა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ საუკუნების მიღმა დაიწყო უხსოვარი დროიდან და ეს არის ერთი ჯაჭვი მთლიანი, რომელიც აგე გააცოცხლა ზუსტად გამსახურდიან და მერაბ კოსტავა მათ თანამებრძოლებთან ერთად, ქართველ ერთთან ერთად და დღესაც ამ უცანის წინაშე დგას სამწუხაროდ საქართველო. ჩვენ დაახლოებით ესე მოგვივიდა დაგვემართა, შეიძლება შევადარო თანსულის მცდელობას, რომელიც ცდილობს წერვალზე ავიდეს, მაგრამ აღმოჩნდა უსკულზე. საქართველო უსკულში გადაიჭიხა საქართველოს მტრების მუხანათობის გამო, შიდა გამყიდველობის გამო და ჩვენ არა მარტო არათუ წერვალის ძირიდან გვიწევს წერვალზე ასვლა ხელახლა, უსკულიდან გვიწევს. ცოტა ხანი თქვენ შეგასვენებთ, მარიამ ამ კითხვაზე პასუხი გამეცით და მე არ ვიცი რომელი გამცემთ, ალბათ უფრო ბატონი ვასილი ვასო, თუმცა შეიძლება ამ კითხვაზე თქვენს გამცეთ პასუხი, რამდენად არასაშიშია ახლა ვთქვათ აი ესე ღიად რომ გამოდიხართ არაფორმალები, ხო? აი ესეც რა ვიცი, და თუ გნებავთ წევრების გვარებს, ნუ დაასახელებთ, არ არის საჭირო, თუ გნებავთ დაასახელებთ, ეს უკვე თქვენ გადაწყვეტთ როგორც იურისტმა. დიახ.
კი ბატონო, მადლობთ ამ შეკითხვისთვის. დავიწყებითიდან, რომ რამდენად საშიშია, არავითარი საშიშოება არსებობს. თავისუფლებაში ჩვენს ქვეყანაშიც და სხვაგანაც არის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება და ადამიანები თავისუფლად ქმნიან რაღაც ერთობებს. Ну იქნება ეს შეიარაღებული ფორმირებები უკანონო მხოლოდ და ამის გარდა ნებისმიერ ადამიანს, ადამიანის ჯგუფს შეუძლია გაერთიანდეს, თანამოაზრეების ერთობა იპოვოს, იპოვოს თავისი ადგილი ამ ერთობაში და გამოხატოს თავისი აზრი. აი სულ ეს არის თქვა ჩვენ და რატომ არ არის რეგისტრირებული, ვასო კარგად თქვა. ერთი მოტივი რატომაც არ არის რეგისტრირებული, გასაკვირველია ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ დე ფაქტო ხელისუფლება ითვლება რეჟიმად. Да, у канона режима, да, შესაბამისადის არ არის აღიარებული. Ано თქვენ ყველა ხელისუფლებაზე იძახით, ხო? კანონიერი ხელისუფლების, ანუ იმ წლების შემდგომ. გასაკვირველია, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ეროვნული ხელისუფლება იყო კანონიერი ხელისუფლება, მკაცრი გაგებით ამისი, ხო, გამოდის ლოგიკურად და სამართლებრივად ვთქვათ, რომ ყველა დანარჩენი ხელისუფლება, რომელიც ფაქტობრივად არის, ითვლება სამართალმემკვიდრედ იმ რეჟიმისა, რომელიც დაამხო რომ ხელისუფლება. რატომ? იმიტომ რომ არ გატარდა ეს სამართლებრივი რეფორმები, რომელიც უნდა გატარებულიყო კანონიერების აღდგენის მიზნით. აქედან გამომდინარე, ითვლება სუფთა სამართლებრივი შეფასებით არ ვერ ჩაითვლება კანონიერად ხელისუფლებები. ვიდრე ისინი არ გააკეთებენ შესაბამის მათ აქვთ შანსი და შესაძლებლობა, რომ კანონიერ ჩარჩოს დაუბრუნდნენ ამისი ნიშნები თითქოს გამოჩნდა. თუმცა ამაზეც ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, რამდენად ფორმალურია ეს გულისხმობა. ეს ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ, რომ დიახ, დღევანდელი პრეზიდენტის ეს კიბატონო განცხადება, დიახ. კიბატონო. ხო. განცხადებას და რამდენად შეიძლება ვიქონიოთ იმედი, კიბატონო, სამართლებრივ გზაზე დადგომისა, ამაზეც ვიტყვი. რა შეეხება ჩვენს მოძრაობას, ინტერიალნი, არ რეგისტრირებულია ის აგრეთვე იმითომაც, რომ ეს არის ფაქტობრივად დისიდენტური მოძრაობა, მისი წევრები არიან დისიდენტები, რა თქმა უნდა, თავი შევიკავეთ. კი ბატონო, მე მაგიტობ წინას არ გითხარით, რომ შეგიძლია თავი შეიკავო, დია. სიტუაცია შემდეგ მოიტანს და ალბათ თავის როლში ასრულებს და საზოგადოებისთვის ისე ცნობილი გახდება და არც ერთ საკუთარ პოტენციალ რაღაც ცნობადობაზე. მიზანი არის ერთადერთი, გაკეთდეს ის ნაბიჯები, გადაიდგას ის ნაბიჯები, რომელიც საქართველოს უშველის და არსებული ჩიხიდან გამოიყვანს. დისიდენტური მოძრაობა მიმაჩნია, რომ ბუნებით იდეალისტი ვარ, რომანტიკოსი ვარ, ჩემთვის ეს გარკვეულწილად რაღაც თავისებურად ძალიან იმსიტველია, ყოველთვის ასე იყო. ვიტყოდი, რომ დისიდენტები ყოველთვის მივიჩნევდი, რომ ჩუმად და ზურგსუკან იმაზე მეც აკეთებენ, ვიდრე შეიძლება გააკეთოს ფართოასპარეზზე ხილულად სვამ და ესეც არის მიმსიტველი, გასაკვირველია იმ ადამიანისთვის, ვინც მიჩეული არის, რომ საქმე აკეთოს ჩუმად. და ზუსტად ეს არის ჩვენი მიზანიც, არც ერთ საკუთს რაიმე პრეტენზია ხელისუფლება ერთმაში მოსვლაზე და ასე შემდეგ, ეს არანაირად არ არის ჩვენი ფიქრის საგანი, არანაირად და ერთადერთი არის რაც თვითის, რომ ჩიხიდან გამოვიდეთ და ვიპოვოთ სამართლებრივი განსაზღვრა. დიდი მადლობა, თქვენ მერე დაგიბრუნდებით მარიამ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორივე ბლოკში მაინც ორივე ეგებთ მონაწილეობას და ალბათ ასეთი ცოცხალი ეთერი ბევრად უკეთესია. ვასო, ხან ვასოს გეძახი, ხან ბატონ ვასოს, მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ 90-იან წლებში, როდესაც საქართველოში იყო აღმავალდაღმავალი პერიოდები, ლამაზი, ტკბილი, ბედნიერიც და უცებ ძალიან მძიმე პერიოდები, მაშინ იყავი 14 წლის. ხო, დაბადებული ხარ 1979 წელს და მაგდენი მათემატიკა კი ვიცი, რომ გამოვაკლო და აღმოჩნდა, რომ 14 წლის იყავი. ანუ ბავშვი, რომლის თვალწინაც გაიარა ყოველივე ამან. აი, მაინტერესებს, რამდენად იყავი ჩართული? მე რა რომ ბავშვი იყავი, არც მე არ ვიყავი ძალიან დიდი, მეც პატარა გოგო ვიყავი.
და მე როგორ ჟურნალისტი ბუნებრივია ჩართული ვიყავი მაშინ და ყველანი საღად მოაზროვნე თუ გინდაც ისე ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ აი ამ მოძრაობით ანუ საქართველოში რაც ხდებოდა ის ბედნიერი ეპოქა გულისხმობ 99 წლიდან 91 წლამდე ვიყავით აი ყველანი თითქოს ერთ აზრზე ერთნაირად ვიდექით აი ამ მამულიშვილურ მოძრაობაში, თუმცა მერე რატომღაც მოხდა გახლეჩვა და ახლა რადგან ისევ ის მძიმე დღეები მოდის, როდესაც საქართველოს მძიმე პერიოდი მოუვიდა, დაუდგა, ჩვენ შეგვიძლია 90-იანი წლებით გავიხსენოთ და თუნდა ჩენი ჩართულობა ამ 90-იანი წლების ამბებში და ახლაც ახალგაზრდა კაცი მე მიხარია, რომ ისევ გამოვიანგარიშე მათემატიკით ძალიან ჭკვიანი გოგო ვარ და თუმცა ერთ-ერთ პოსტში, როდესაც ჩემ ბიძაშვილზე წერდი, რომ ის ბაბუშერაში დაიღუპა 45-ის ნაცვლად, ესე გამოვიანგარიშე და 40 წელი დავწერე, მაგრამ არა უშავს მაპატიოს უყალა. 45 წლის გახდებოდა გიორგი ციგროშვილი. აცხონოს ღმერთმა თქვენ კიდე დიდხანს სიცოცხლე და დღეგრძელობა და თქვენს მოძრაობას კიდევ. აი ახლაც ახალგაზრდა მამაკაცი, თქვენი თაობა მე ძალიან მახარებს, რომ თქვენც აი მარიამიც საკმაოდ ახალგაზრდა ასაკის გოგონა, ქალბატონი, თქვენ ხართ აი მამულიშვილური გრძნობით გამშვალული. ეს ბევრად მისაღებია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ წარმავალი თაობა, თქვენ ხართ მომავალი თაობა და თქვენ უნდა გადაარჩინოთ, თქვენ უნდა უშველოთ თქვენ სამშობლოს. მოდი გავიხსენოთ, ვასო 90-იანი წლები, როდესაც ჩვენ 14 წლის იყავით და თუ მარიამსაც მერე სურვილი ექნა სამართლებრივად შეაფასოს 90-იანი წლების ომი 80 ესა 2020 წლის მშვიდობასთან, კარგით? კარგი, ქალბატონო კეთი, აი 90-იანები თქვით, მაგრამ ცოტა ეკით გადავა კიდე. კი ბატონო. 90-იანების ბოლოს, როდესაც არ გადავდიო მაშინაც მონაწილეობდი რამეში? კი, ნუ მონაწილეობდი ეხლა მამაჩემი. ხო, ხო. ხონებული ოჯახიდან გამომდინარე, ხო, მე მათგან გავიგე ზუიად განსახუპიასა და მერაბ გუსტავოს შესახებ და ნუ შეიძლება ითქვას, რომ ჩემთვის გაცოცხლდა წარსული საქართველოს დიდება და ისტორია. ეს მაშინ, ხო, 90-იანები, როდესაც აღზევდა ეროვნული მოძრაობა და ჩემ თვალწინ აღზევდა. დიახ. საქართველოს სული, ქართული სული, ქართველი ერი და სამწუხაროდ წეგა, როგორც თქვი, ჩემ თვალწინ ვე დაეცა და დამარცხდა და შეიძლება თქვათ, რომ ზვიად გამსახურდიასთან ერთად განისვენებ და მერაბ კოსტავასთან ერთად განისვენებ საქართველოს თავისუფლება და სუვერენიტეტი. დიახ. მაშინ ესეთი პერიოდი იყო, რომ არა მარტო მე, ჩემი თაობა, პატარა ბავშვები, მცირეწლოვანი სკოლის მოსწავლე, თვითონ ჰაერი იყო თითქოს ეროვნული სულისკვეთებით გაჟღენთილი. დიახ. აი, ყველა ჩართული იყო. მე აღკოსტავამ, როგორც თქვა, 9 აპრილს ასე ერთად შეკრული ქართველი ერი თვით წინაშე, ასე დიდებით, ასე ღირსებით. არასოდეს, აბა ძნელად წამდგარა საქართველოს ისტორიაშიო. არსებულამდე დიდებულიც დიდებული წამიყოფილა, მაგრამ ეს იყო განსაკუთრებით ერთ-ერთი უდიდებულესიო მერაბებზანებ და მართლა ესე იყო. აქ არისო დიდი, პატარა, მოხუცი, ქალი, კაცი, აღსარებულობაც კი სხვადასხვა აღსარებულობის ქართველი მუსლიმანები და ქართველი ქრისტიანები გაერთიანდა საქართველოს თავისუფლებისთვის. არა მარტო ქართველები, სხვადასხვა ეროვნების. კი ბატონო. ჩვენი თანამემამულეები საქართველოს ქართველებად მოვიაზრებთ, იმიტომ რომ მათში ეს მამულის სიყვარული, თავისი მიწის სიყვარული, ან თავის სამშობლოს სიყვარული, ის აქ დაიბადა, გაიზარდა და იცავდა თავის თავის ქალბატონო კეთი, აი მაგას ვიძახი, რომ არა ქართული მეგობრებია ჩვენ ბავშვობაში ქართულებთან ერთად და კიდევ უფრო დიდხანსაც კი ზოგიერთი მათგანი ატარებდნენ საქართველოს დროშას. ის 90-იანი წლები, რასაც წეგან შევეხეთ, ის უმძიმესი ყოფა, როცა ეს აღზევებული თავისუფალი ღირსეული საქართველო ჩვენ თავთვალწინ დაეცა და აი წლების განმავლობაში კი ვხედავთ. კი ბატონო. გვაქვს კვაზი სახელმწიფო, კვაზი სუვერენიტეტი. თავისი კვაზი სხვადასხვა ატრიბუტი კი დავარქოთ, გინდა პარლამენტი, გინდა პრეზიდენტი, თავრობა, ეს არის ფიქცია, ფარსი, ეს არის მარიონეტული ძალები, რომლებთაც დახსიათ დადებული საქართველოს ინტერესები უკვე 3 წლეული ეხლა
იქშევანაძის რეჟიმი, მერე სააკაშვილი 9 წლიანი რეჟიმი, ახლა კიდე ესენი კოლცების, ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების. Ну, შინაარსი იგივეა ანტიქართული ბუნება, ანტიქრისტიანული ბუნება, რომელთაც არანაირად არ ადარდებს საქართველოს ქართული ადამიანის ინტერესები და სარფიანათაც ავაჭრობენ ამ ინტერესებით და ინაღდებენ ეგრეთ წოდებულ არჩევნებიდან არჩევნებამდე თავიანთ სკამებს. ვასო, შეგახსენებ კიდევ, რომ მაშინ 14 წლის იყავი, მამაც მოვიგონოთ, რადგან ეროვნულ მოძრაობაში ყოფილა და ეს მისი სულის წინაშეც იქნება ჩვენგან გარკვეული პატივი, რადგან მას გავიხსენებ და რამდენად იყავი შენ ან 9 აპრილზე ის მაშინ პატარა ბიჭი ხო, ნუ ასაკით და რამდენად იყავი ვთქვათ აი თბილისის ომის უფრო სწორედ პუჩის დღეებში, აი იქ ახლომახლო თუნდაც იმ საშინელი სიტუაციის დროს თუ იყავი იმ ადგილზე პარლამენტის წინ რუსთაველზე, როდესაც ინგრეოდა საქართველო, აი იმ პერიოდებში, როდესაც მიტინგები მძლავრობდა, როდესაც ითხოვდნენ ბარიკადებს მეორე ბარიერის მეორე მხარეს მდგომები საქართველოს პრეზიდენტის გასვლას, აქედან საერთო წასვლას, გადადგომას და ასე შემდეგ. აი თუ გახსოვს ეს დღეები და რამდენად იყავი ჩართული თუნდაც მამას ხო გავიხსენოთ მამის სახელიც თქვი და აი შენ რამდენად იყავი ამას ჩართული და მამა შენი. ეს ხონებული ამა ჩემი ვახტენ ჭიალაშვილი კი სულ ეკტრიალებდა და ნუ მეც ვახტი ხომე. აჰა. ვახტი ხომე განსაკუთრებულად უყვარდა ძველი ამსახური და უდიდეს პატივს სცემდა. პირადად იცნობდა? პირად არ იცნობდა. ხო. აჰა. და იმ პერიოდშიც ну, сум удам хшилят ვიყავი ხომე, მასთან ერთად ვახტი ხომე. მე ახლა თავს ვერ დავდებ, არა, მე ზვია დისკორდზე აკუპილ ვარ. აჰა. იმ დაპირისპირებ შეერებულ დაპირისპირების დროს არ ყოფილ ვარ მაშინ. არა, თუმცა აი მიტინგები რომელიც სტარტებულდა. აჰა. Сум удам ვიყავი ხომე იმის შემდეგაც 90-იან წლებიდან მოყოლებული. ну акციებზე როგორც სადაც ქართულს უჭირდა, სადაც საქართველოს უჭირდა, ჩემი მეგობრები დადიოდნენ და მეც ავ ჩემი მოგწოლებული მონაწილეობით მეც ვიყავ ხოლმე მადგმებით. გასაგებია. ძალიან ძალიან საინტერესოა, პატივი მივაგოთ იმ პერიოდში დაღუპული ვაჟკაცების ხსოვნას, რომლებიც მაშინ ჩვენი ასაკისანიც იყვნენ, უფრო პატარები იყვნენ ჩვენთან შედარებით, აი ახლა დღეს რომ ვართ აი ამ ასაკის და აი ამ ახალგაზრდა გულში გულისცემა იყო ქართული და ვინც დაიღუპა ყველას ფეხზე წამოუდგებით ჩვენი ტელეკომპანიის სახით და პატივს მივაგებთ მათი აი აქ გახსენები თუნდაც ამ გადაცემაში. მარიამ, ასევე ანალოგიურად ასაკით საკმაოდ ახალგაზრდა გოგონა მაშინ ალბათ ძალიან პატარა იქნებოდი და რამდენად გახსოვს 90-იანი წლები და აი რამდენად იღებდი ვთქვათ მონაწილეობას, მონაწილეობას როგორ ახლა აი თუ ქონია კონტაქტი იქან, თქვენი ახლობლები თუ იყვნენ იქ, ბარიერს აქეთ თუ ბარიკადებს იქით, არ ვიცი, სად იყვნენ და მეორეც აი машин оми იყო ხო ძალიან მარტივად რომ დავარქვა, თუმცა კიდევ მეორებ ეს იყო კრიმინალური გადატრიალება და ეს იყო რაღაცა ძალიან ძიმე პერიოდი, მაგრამ იმის შემდეგ, როდესაც 90-იანი წლების დასაწყისი ჩათავდა, 92 წლიდან ისევე დასაწყისიდან საქართველოში ძალიან ძიმე, საქართველოს ძალიან ძიმე მომენტები დაუდგა პოლიტიკური თუ ეკონომიკური თვალსაზრისით. მე რაღაცა ერთი მომენტი თითქოს შედარებით გაიაფდა, ასე რომ ვთქვა, ცხოვრება, მაგრამ სულიერი სამყარო ვერ შევივსეთ. ხო რაღაცით, ახლა მეც იმ პერიოდის ადამიანი ვარ და მომწრე ვარ ყველაფრის და იმიტომ საუბრობ ასეთ ამბავად. მაგრამ განსაკუთრებით შემდეგ, ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში, როდესაც მშვიდობა დამყარდა ბრჭყალებში,
სულ მახსენდებოდა ეს ბრძნული ნათქვამი. ომი დამთავრდა, მშვიდობის გეშინოდეთ ხალხო. Და მერე კიდევ თანდათან ეს მშვიდობა ბრჭყალებში გრძელდებოდა ხალხის დარბევებით, ისასტიკით და ასე შემდეგ და დღეს ისევ ადარებენ, რომ დაუდგა საქართველოს 90-იანი წლებიო. Და მე კიდე რამდენჯერმე მითქვამს, აი 90-იან წლებში ბევრად უფრო დიდი სიყვარული იყო ერთურთისა. ვიდრე დღეს, რამდენად მართალი ვარ, მოკლედ, მე ახლა რამდენიმე კითხვა თუ თემა, ერთ საკითხი ერთად წამოვწიე და მინდა რომ აი ამაზე საკმაოდ გონიერ პასუხებს იძლევით და ეს ახალგაზრდები და ახლაც მინდა რომ გონიერი პასუხი გამცეთ. სამართლებრივად. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. თქვენ ზუსტად ის შეკითხვები დასვით, რაზეც ისედაც ფიქრობდი, მაგრამ განუყოფელია ერთი თემა, მეორე საკინძური ძივილი და აქედან გამომდინარე, ჩვენთვისაც ძალიან ლოგიკურია ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. რაც შეეხება იმას, რასახით მონაწილეობდი, მე ვიყავი სკოლის მოსწავლე, დამამთავრებელი კლასების მოსწავლე 98-99 წლებში და მინდა გითხრათ, რომ მაშინდელი ბავშვები, ასე ბავშვები, ხო, რა თქმა უნდა, გოგო ბიჭები, დღევანდელი გადასახედიდან ვთვლი, რომ მაშინ ბავშვი ვიყავი, თუმცა მაშინ ასე აღარ ვთვლიდი, ყველა ბოლო გაკვეთილი ჩვენთვის იყო ასე თქვით ვაცდენდით, იმიტომ რომ მიდიოდით თავისუფლების მოედანზე და ეს იყო იმხელა ბედნიერება. ხო. ეს იყო ყველაფერი. არც მასწავლებლები იყვნენ მის წინააღმდეგ, არც სკოლა. რომ პედაგოგებიც კი მოდიოდნენ, ხო? იმხელა ფერისცვალება მოხდა საზოგადოებაში, მართლა არ მიშინია ამ სიტყვას, ეს იყო ფერისცვალება. დი. ეს იყო საქართველოს ფერისცვალება, ნამდვილად. თითქოს რაღაცა ჯანგი სადღაც გაქრა, ფარდა აიხადა, აიწია და გამოჩნდა ნამდვილი საქართველო. კი ბატონო. თავისი ისტორიულ წარსულთან მიბმული საქართველო, რომელმაც გაიხსენა თუ ვინ იყო. თითქოს რაღაცა ფარდა აიხადა ამ ყოველთვის. და რომ მივდიოდით, მე დღესაც თამამად შემიძლია ვთქვა, მე გახლავართ მართლმადიდებელი ქრისტიანი და ეკლესიის წევრი, სარებელი, მასიარებელი, შეძლების და გვარად ვერა ისეთი ფორმით, როგორადაც ვისურვებდი, რომ ყოფილი ფამი სამწუხაროდ და აღარ გადოგარმაგვდებ და მე მინდა ვთქვა, რომ მე ვიცი რა არის სასუფეველი და მე ვიცი რა არის სასუფეველი სიხარული. გაგიკვირდებით ამ ვიცაიდან. ხო, არა, დი. 99 წლის 9 აპრილამდე, ასევე 9 აპრილის შემდეგაც ის მოვლენები რაც იყო, ჩემთვის იყო სასუფევლის სიხარული და მე აღარ 17 წლის და 18 წლის ასაკში მთელი არსებით შემიგრძნობდი, მივდიოდი თავისუფლების მოედანზე და ეს სიხარული მომქონდა სახლში და მთელი ოჯახი იყო ამ სიხარულში და ნამდვილად ვიცი, რომ იმდენად არამიწიერი განცდა იყო სიხარულის და ბედნიერების, იმდენად მთელი არსება იყო მოცული ამითი, იმდენად აღტაცებული და აღმაფრებული რომ ეს იყო ალბათ ის სიხარული, რომელიც უნდა ვიგრძნოთ. გაიხარე. როდესაც ჩვენ წავსდებით ღვთის წინაშე. აი 91 წლის 22 დეკემბერი და 92 წლის 6 იანვარი. მოდი, ბარე ისევ შენ დაგისვა მამას, თუმცა იმ კითხვებზე ალბათ კიდევ უნდა გამცე პასუხი 90-იდან დღემდე, ხო? ომი დამთავრდა, მშვიდობის გვეშინოდეს. ამ ლოგიკით თუ მიყვებით. და აი რამდენად აი როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდი, როდესაც გაიგე, რომ თბილისში კიდევ მეორე ძალიან შეიძლება არასწორ მე შეფასებას კი არ ვაძლევ. ომი დაიწყო, ხო, ასე ქვია, თბილისის ომის ქრონიკები, თბილისის ომი. მაგრამ თქვენ ახლა სამართლებრივად შეგიძლიათ ის დაარქვათ, რაც ერქვა. მაშინ აი ის პატარა გოგო, რას გრძნობდი, როდესაც გაიგე, რომ გავარდა ტყვია, როდესაც გაიგე, რომ დაიწყო თბილისი, დაინგრა თბილისი და არა მარტო თბილისი, ერთმანეთი ჩახოცეს ძმებმა, ხო? ქართველებმა. არა აქვს ეროვნებას მნიშვნელობა, ვინც ქართველად თვლით თავს, აი მე. საზოგადოება, რომელიც მანამდე ერთმანეთზე შეყვარებული იყო,
უცებ გაიხლიჩა. Და შემთხვევით ის ახალგაზრდა გოგო ბიჭები, ის ბავშვები სხვადასხვა მხარეს აღმოჩნდნენ ვიღაცეების მითითებით. Აი თქვენ დღეს ხართ ის პატარა გოგო ბიჭები, მოსული არც ახლა ძალიან დიდები, მაგრამ ის თაობა, რომელმაც ჩვენი საქართველო ერთად მოპოვებული მაშინდელი საქართველო უხელში უნდა აიტაცოს პატარა ბავშვებით და ფეხზე სიარული უნდა დააწყებინოს. მადლობა ღმერთს, რომ გამოჩნდით და მე დარწმუნებული ვარ მაყურებლები, ახალგაზრდები, ვინც გნახავენ და მოისმენენ ამ გადაცემას, იმათაც სურვილი გაუჩნდებათ, რომ დადგნენ სამშობლოს ერთგულ დარაჯებად და სამშობლოს სადარაჯოზე. და რამდენად, აი როგორი რეაქცია ქონდა, რომ გაიგე, რომ ხელისუფლება გააგდეს. აი ეს ხო. და მე თქვენ ამ კითხვაზე. რა თქმა უნდა, ეს იყო უმძიმესი შექმნა, რასაკვირველია. მე გონა რომ სიცოცხლე დასრულდა, აი ნამდვილად მქონდა. იმიტომ რომ ფედიცვალებაზე საუბრობდი და ამასობაში დაინგრა რაღაც, გესმის? ზუსტად ამის განცდა მქონდა, რომ სამყარო თავზე ჩამომექცა. ნამდვილად მქონდა განსაკუთრებული ტრაგიზმის განცდა. თუმცა თანდათან გავაცნობი, რა თქმა უნდა ცოტა მერე და არა მაშინვე, პირველი განცდა ამ მოვლენების ის იყო, რომ კრემლმა არ გააპატია. მიხვდათ იმისა, რომ თბილისში ესეთი რაღაცები მოხდა, ძმამძმას ტყვია ესროლა და ასე შემდეგ, რა საშინელი ზიზღის უფლებდა, არ მტოვებდა განცდა, რომ ამის უკანეთ გაკეთდა. არ მტოვებდა განცდა. იმ პატარა გოგონა მიცოდი, რომ ეს კრემლის დაკვეთა იყო? და თქმა უნდა. და არა მარტო კრემლის. ხო? დასაკვირველია, იქ გარეძალებს გულის ყოველ შემთხვევაში კრემლი შეიძლება იყოს რაღაცა გამაერთიანებელი ტერმინი, ზოგადად მტრის, ზოგადად საქართველოს დამოუკიდებლობის. კი ბატონო. მტერზე მაგა ლაპარაკი და ქვეყნის თვითმყოფადობის მტერზე ასეთი ლებდია სამყაროში და აი ზოგადად ეს გაერთიანებო სახელად მოიხსენიათ ამათ. გრძნობდი, რომ ეს იყო გარეძალებისგან და არც შემცდა არ ვარ, იმიტომ რომ მომდევნო პერიოდში ისტორია მაჩვენა, რომ ეს ნამდვილად ასე იყო. პირდაპირ არჩარეულა გარეძალა ჩაერია ირიბად და ქართველების ხელით გააკეთა ის საქმე, რომელიც უნდოდა რომ გააკეთებინა. ის, რომ ამ ხელის სიყვარულის შემდეგ ყველაფერი სულ სხვანაირად შემობრუნდა, რა თქმა უნდა, ამაზე საშინელი განცდა და კითხვები მქონდა, ამოუხსნელი კითხვები, რომლებსაც აი ხელსახარებაში ვეძებდი ამის პასუხს, რომ აი რა შეიძლება, თუ არ მსგავსი მოვლენები ადრე წარსულში, ისტორიაში, ყველგან ვეძებდი ამის პასუხს, რა მოხდა და რატო მოხდა. დღე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეროვნულმა ხელისუფლებამ, ზვიადმა მერაბმა და სხვებმა გაიარეს გოგოთა. ზუსტად ის გზა, რომელიც გაიარა მაცხოვარმა და ალბათ ყველა, ასე ვქოთ, ეროვნული პატარა ერის თვითგამორკვევის სტადიაზე, საბჭოური რეჟიმისგან თვითგამორკვევის სტადიაზე მყოფი ერის ეროვნული ხელისუფლებისთვის ეს იყო ალბათ განმეორება იმ ისტორიისა და იმ საწინააღმდეგო გზის. ფაქტი არის, რომ ყველა ქრისტიანი და მართლმადიდებელი ზოგადად გადის თავის გოლგოთას და ნათლობა და მართლმადიდებლობის გზა, ეს არ არის იავარდით მოფენილი გზა, ეს არის ბრძოლა და ეს არის ჯვარცმა. კი ბატონო. რომელსაც გარდაუვალი აღდგომა მოყვება. და ზუსტად ეს ჩვენს წინ გაიარა ეროვნულმა ხელისუფლებამ და ზუსტად ეს გაიარეს მერაბ კოსტავამაც და ზვიად გამსახურდიამაც. შემდგომ, რა თქმა უნდა, დაილექა ეს ყველაფერი, თვით გამოვერკვია, ასე ვქოთ, ამ საკითხში, გავაცნობიერე და ამდენად დამოუფლა ძალიან დიდი იმედი, რომ ყველაფერი წინ არის, აღდგომა წინ არის და ის გარდაუვალია. საქართველოს აღდგომა გარდაუვალია. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი და საინტერესო პასუხისთვის. ეს პასუხი არ იყო, ეს იყო გულიდან ამოსული სიტყვები. და მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ მე ჩემს რესპონდენტებთან არანაირი არც კითხვა შემითანხმებია და არც მათი მოსაზრებები არ ვიცოდი,
სკანდალუდ ამ გადაცემაში მოვიწვი ახალგაზრდები, რომლებმაც მამულიშვილური საქმიანობის დაწყება და გაგრძელება იმ ძველი მამულიშვილური გრძნობიდან, როგორც აი ეს შეიქმნა 93 წელს, იმისი გაგრძელება გადაწყვიტეს და მე მოხარული ვარ პირადად მე, როგორც პიროვნება, როგორც ქართველი, როგორც ეროვნული ადამიანი, ოღონდ ეროვნული ადამიანები სულ ვიყავით ქართველები ჯერ კიდევ სამყაროს გაჩენიდან და ახალი არაფერია ეროვნული სიტყვა რომ ვთქვათ, ესეც უნდა ვიყოთ. და მე როგორც ჟურნალისტი, როგორც ყველაზე მთავარი მართლმადიდებელი ადამიანი, აღმსარებელი და მე როგორც პედაგოგი, რომელიც სტუდენტებთან მუშაობდა, ასწავლიდა ჟურნალისტიკას, ჟურნალისტურ გამოძიებას, მაგრამ იქვე ვასწავლიდი საქართველოს სიყვარულს, ჩემებურად, ლექციის დროს. და ძალიან მიხარია, რომ ეხლა მე თქვენ გიყურებთ, როგორც ჩემ სტუდენტებსაც, ასე რომ ვთქვათ, როგორც იმ თაობას, ჩემი შვილის თაობას, რომელიც ვალდებულია საქართველოს წინაშე და წინა თაობის დანაშაული, რომელიც ზურგზე ტვირთად გაწევთ, თქვენ უნდა რაღაცნაირად ზიდოთ. თქვენ ამის ვალდებულება გაქვთ და ძალიან მიხარია. ფასო, ამ თბილისის ომს, იმ როგორც აგერ ჩვენმა იურისტმა ბრძანა, ქალბატონმა მარიამმა, უპირველესად მარიამმა, და მისცა შეფასება თავისივე სიტყვებით, რომ ფერიცვალება უცებ ძალიან ძიმე მდგომარეობაში გადავიდა, თუმცა იქვე გოლგოთაც ახსენა, ყველაფერი კარგად დაახასიათა და აღდგომასაც ელის. და აი შენ რა გახსენდება სიკვდილს უყურებდით თქვენ პატარები? მეც პატარა სიკვდილს უყურებდით, პირდაპირ ხედავდით სიკვდილს. რამდენად მძიმე იყო მაშინ ის 2 თებერვალი იყო, თუ ასე შემდეგ იანვრის დღეები იყო, ძალიან მძიმე დღეები იყო, იქ სექტემბრის დღეები იყო და იმის შემდგომაც გრძელდებოდა იქ სამეგრელოს ამბები, აფხაზეთის ამბები, სამაჩაბლოს ამბები, მერე საქართველოს დაქუცმაცება უკვე თქვენს ასაკი გემატებოდათ და თანდათან იზრდებოდით და ხედავდით ამ ყველაფერს, თუმცა ქვეყანაში იყო მშვიდობა. აღარ იყო იარაღის ჭახაჭუხი, აღარ დადიოდნენ ტანკები, მაგრამ, ნუ 2008 წელს გამოჩნდნენ ისევ ტანკები, მაგრამ მაინც მშვიდობა ერქვა. და მოგებული ამბობენ, რომ მარცხიო, დამარცხებაო, გამარჯვებაზე მაღლა დგასო, მაგრამ იმ მომენტში ძალიან დიდი მარცხი განვიცადეთ კიდევ 2008 წელს და არა მარტო აფხაზეთის ომის დროს. ძალიან მძიმე დღეები თქვენ, რომელსაც თქვენი თაობა გადიოდით და ხედავდით ამ ყოველივეს. და დღევანდელი უცებ მშვიდობა, როდესაც არც პურია, არც შაქარი, არც მარილი, იმიტომ რომ ყველაფერი ძვირია და კომუნალურებიც მათ შორის უფრო და უფრო ძვირდება. დამიხასიათე პოლიტიკურად აი ეს ყოველივე 90-იანი წლების უმძიმესი დღეებიდან. მარიამა სამართლებრივი შეფასება მიცა, მაგრამ უფრო მართლმადიდებლური შეფასება მიცა და მე სამართლებრივი კუთხითაც დავიწყებ საუბარს და აი შენ პოლიტიკურად და შენ თქვენი მიზანი მითხარით რას აპირებთ, კარგით? არის ქალბატონო კეთი, აბსოლუტურად ვიზიარებ მარიამის სულისკვეთება და განწყობას. მართლა ეს იყო 91-92 წლების აი ეს უჩი გარე ძალებისგან მართული. შეიძლება ითქვას, რომ წეგან თქვიერვეს მეთქი ეროვნულ სახელმწიფოებრივი კატასტროფა იყო მეთქი და მართლაც ასე იყო. არც მეტი, არც ნაკლები, თუ არა და ხედავთ დღევანდელ რეალობას, ზუსტად მაშინ გამოეცალა საფუძველი ერთიან საქართველოს, ზუსტად მაშინ მიეცა ბიძგი საქართველოს დაფლება და დანაწევრებას ქალბატონი კეთი. 90-იან წლებს რაც შეეხება წეგან თქვით, რომ კი უმძიმესი პერიოდი იყო, მაგრამ რაც უფრო მეტი სიტყვი იყო. მართლა ესე არის, ამე მახსოვს ახლა ჩემი ბავშვობიდან, რომ მეზობლები საერთო ქვაბში აკეთებდნენ საჭმელს. მეგუბარები საბურავებს წავდნენ და იქ იყო შემოდგმული ლობიო. მიუხედავად იმისა, რომ გარეთ ეს სიტუაცია იყო, ომი იყო, მართლა სიკვდილი გაგუშინაულა, თითქოს ჩვენი ოჯახის წევრი გახდა სიკვდილი და უამრავი ქართველი შეეწირა, აემოულენ და
ყველაფერი არის მათ სინდისზე, მათ კისერზე, ვინც დაგეგმა მარიამმა თქვა წერან ახსენა კრემლი. Კი, კრემლია, მაგრამ არა მარტო კრემლი. კრემთან ტანდემში იყო ეგრეთ წოდებული ეს გლობალისტური სამყარო დღეს, რომელიც კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში შევიდა მსოფლიო მასშტაბით. Да и ხარ რაღაც არც ილუზია, არც რაღაცა პირადი დამოკიდებულება. ამაზე თვითონ ზვიად გამსახურდი ამას ისაუბრა. Მე პირადად მაშინ პატარა ბიჭი ვიყავი, ბავშვი ვიყავი და ნუ ჩემთვის იყო მარტო კრემლი მაშინ. Ну კრემლმა რუსეთმა დაამხო საქართველოს და გაანადგურა. Мара გავიხსენოთ უფროსი ბუშის სიტყვები. გამსახურდია დინების საწინააღმდეგოდ მიცურავს. Разეც ზვიად გამსახურდი ამ ღირსეული პასუხი გასა იმ ახლა მთელი ქართველი ერის კრედო, მთელი ისტორიის კრედო და სულისკვეთება გამოხატა. დინებას მკვდარი თევზები მიყვებიანო. ასევე გავიხსენებდი, ზვიად გამსახურდი ეს რაღაც აი ამ კონტექსტში, ამ დიდებული სიტყვების პარალელურად ვიტყოდი დიდებული კავკასიელი ზვიადის სული რწმის ჯოხარ ბუდაევის სიტყვებს. შეიძლება იმდენი ძალა არ გეყოს, რომ გაიმარჯვო, მაგრამ იმდენი ძალა უნდა გეყოს, რომ არ დაემორჩილო. ამ დინებას რაც შეეხება, შეიძლება ადამიანს იმის ძალა, აი იგივე ხაზი რო გავაგზელო, იგივე სულისკვეთება, შეიძლება დინების საწინააღმდეგო ძალა არ ქონდეს წასვლის, მაგრამ დრო დადგე, მაინც უნდა ამის ძალა უნდა გამოვნახოთ ჩვენ ყველა კარტონმა და არა მარტო კარტონმა, ყველა საქართველოს შვილმა, რომ არ გავემორჩილოთ, ამ დინებას არ გავყვეთ, არ დავექვემდებაროთ ამის პირეს პირ, დავდგე და ძალის ხმებით, თუ ამის ძალას ღმერთი მოგვანიჭებს საერთოდ ძალის ხმებით, ჯაჭვი თუ ჩა ერთი ადამიანი თუ ჩადგება ამ დინებაში, შეიძლება დინება წააქციოს, მაგრამ თუ მრავალი ადამიანი დადგება, არასდროს თუ წაიქცეს, შეიძლება დინების საწინააღმდეგოდაც კი გააგრძელოს სულა და მიაღწიოს სათავეს. ძალიან დიდი მადლობა ვასო, კიდევ ვიმეორებ, რომ ესენი ახალგაზრდები არიან, მაშინ ბავშვები იყვნენ, ახლა საკმაოდ ახალგაზრდები და ჩემი შვილის თაობა და მიხარია, რომ აი ასეთ ამ თაობაში არიან ასეთი ადამიანები და ჯაჭვი ახსენეთ და რატომღაც უცებ ლომისას წმინდა გიორგის დღესასწაული მახსენდება, როდესაც ჯაჭვით ადიან ერთმანეთზე მიბმულები და გადაბმულები ადიან და მიათრევენ ამ მძიმე ჯაჭვს. ასე რომ თქვენც აი ამის მონაწილე ხართ, ასე რომ ვთქვათ, ამ ჯაჭვის შემადგენელი ნაწილი, უფრო სწორედ ის ადამიანები, რომლებმაც ჯაჭვი უნდა ზიდოთ, რომ არ გაწყდეს და თან გზა ერთად დგომით გაიკვალოთ. მარიამ, ახლა შენთან გადმოვალ, სიტყვით, დღეს ჯაჭვი არის და რამდენად მყარია ეს ჯაჭვი? ხვდები ალბათ რა ჯაჭვზე და საუბრობ. რამდენად ზიდავს თქვენი თაობა ამ ჯაჭვს და თუნდა ჩვენი თაობა და რამე ხომარ ეშლება ვინმეს და თუ ეშლება გითხარი პასუხი გამეცი და მე გავალ პატარა შესვენებაზე და ისევ უკან მალე დავბრუნდებით. მე ვფიქრობ, რომ ჯაჭვი არის. ვინაიდან მეგულება საქართველოში ადამიანები ილოზიკში აღბოთ. თავი თქვენი თამადობით და ძალიან ბევრი სხვა ადამიანიც, რომლებსაც გაცნობიერებული აქვს უახლესი ისტორია, რომელსაც გაცნობიერებული აქვს თუ რა მოხდა საქართველოში, რატომ მოხდა და სად არის გამოსავალი და რომელსაც გული შესტყება. ეს უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ზრუნავს თავის სამშობლოზე და ჯაჭვი არსებობს. ახლა დაჭირდება ამ ჯაჭვს შეთანხმებული მოქმედება, რომ ეს ჯაჭვი იქნეს აწეული და მიღებული იმ საკრალურ ადგილზე. რას გულისხმობ ამაში? შეთანხმებული მოქმედება ალბათ იმიტომ არის საჭირო და აუცილებელია თანამოაზრების გაერთიანება მოხდეს საქართველოში, რომ მაინც, როგორც არ უნდა მიუდგეთ ისტორიულ საკითხებს, რაც ეკვირველია მეორე ბლოკის თემაა, მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ სამართლებრივი ბრძოლას ალტერნატივა არ არის. ანუ ყველაფერს ჭირდება სამართლებრივი მიდგომა და სწორ სამართლებრივ ჩარჩოში მოქცევა, ყველა მოვლენის შეფასებასაც და შემდგომ გადასადგმელ ნაბიჯებსაც. დღესდღეობით შეცდომა ვახსენებ და შეცდომა რა თქმა უნდა მოსდის ამ ჯაჭვის თითოეულ რგოლს, მაგრამ ალბათ დადგა დრო, როდესაც შეიძლება უკვე
შეერთდეს ასეთი ადამიანები, მოვუსმინოთ ერთმანეთს. პირველ რიგში ეს იურისტების გასაკეთებელი საქმეა, ისტორიკოსებთან ერთად და ამ დროს გამოიკვეთოს ის თუ რა არის, სად არის პრობლემა, ხშირად გამიგია ხოლმე მოწყვისგანაც და უფროსი თაობისგანაც, რომ არაწმინდა ძალა ეშმაკი დეტალებშია. დიახ, დეტალებშია გასასწორებელი ალბათ კი არა აქცია, სამართალი თაპირომ თქვათ და აქედან გამომდინარე გზა არის, გამოსავალი არის და ჩვენ ზუსტად ჯვრის სიტვა ვახსენე, ზუსტად ამაში არის ჯაჭვის სიტვა, ამაში ვახსენე, ზუსტად ამ გამოსავლისკენ სვლაშია მთელი, ასე ვთქვათ, არსიდე საიდუმლოება ამ მოქმედებების. აუცილებელია პირველ რიგში საქართველოში თანამოაზრეები გაერთიანდნენ, რაღაცნაირად შეხვდეთ სიტუაცია, სადაც ერთმანეთს გმოცნოთ და გამოსავალს გავსახავთ. ვისაც გული შესტკივა, ყველას ვთხოვ გავმართოთ დიალოგი რაღაცნაირი ფორმით, ონლაინ იქნება. აი, მე შეკითხვა მქონდა 80-იან წლებში, 80-იან წლების დასასრულ და თუნდაც 70-იანი წლების პერიოდში, აი 78 წელი რომ გავიხსენოთ, 14 აპრილი, ახლა თქვენ მაშინ ძალიან პატარები იყავით და რამდენად გახსოვთეთ, არ ვიცი. ახლა ჩვენ კი სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ ამ სიტყვას დავტოვებ აქ პირველ ბლოკში და მეორეში განვაგრძოთ, კარგი? მაშინ პირიქით, საზოგადოება ერთად ქუჩდებოდა. იქ სულ რომ მეზობლისთვის ემტერა და მტრულად ყოფილიყვნენ განწყობილები, ან თქვა დედამთილი ძალს არ ელაპარაკებოდა, ხელჩაკიდებულები მოდიოდნენ და იქ არავინ არ იცოდა ის მომენტი, რომ მე დღე შენ არ გელაპარაკები, ან შენ ცუდი ადამიანი ხარ. იქ ყველა ერთად იდგნენ 78 წელი. მე ახლა უახლეს ისტორიაზე მაქვს ლაპარაკი, მაშინ მე ბავშვი ვიყავი, სკოლის პერიოდში ვიყავი, 78 წლის 14 აპრილი რომ მოხდა. ალბათ მანამდე გვსმენია ისტორიიდან 56 წლის 9 მარტი. მე კიდევ სხვადასხვა ის, მე ავიღოთ 80-იანი წლები და ის დასასრული, რომელსაც 9 აპრილიც მოყვა ის ტრაგედია, რომელიც შემდგომ იქცა ჩვენი ბედნიერების სიმბოლო, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე გამოცხადდა და მაშინ ერთად ვიდექით საზოგადოებას, სულ ყველა ერთად ვიდექით. ანუ შინ არავინ არიჩდა. იმ ომის დროსაც, როდესაც სნაიპერები სახურავზე ისხდენ და იბომბებოდა საქართველო, იბომბებოდა თბილისი, ჩვენ ერთად ვიყავით. ტერიც და მოყვარეც. მაგრამ დღეს ჩვენ როცა მშვიდობა გვაქვს, აღმოჩნდა, რომ თურმე ონლაინ უნდა შევიკრიბოთ. აი ეს რანაირად მოხდება პოლიტიკურადაც მითხარით, ვასო ილაპარაკებს, და სამართლებრივადაც მითხარი, რანაირად უნდა მოხდეს ხალხის ერთად დადგომა. ონლაინ საუბრები ძალიან ძნელია და მე მაინტერესებს, იქნებ შეგნებულადაც დაგვსვეში იმისათვის, რომ ერთად არ აღნიშნოთ, ვთქვათ, იგივე 9 აპრილი იქნება, ის კი არა, ეკლესიები მართლმადიდებლურ საკითხებზეც ისაუბრე და მინდა ვიკითხო, რომ რამდენად შესაძლებლობას მოგცემენ, რომ ჩვენ შობას, თუნდაც შობას ეკლესიაში დავესწროთ წირვა ლოცვას. მე არ ვიცი, ხო ხედავთ, არა რაოდენობაც დაგვითვალეს, რომ გასვენებაშიც კი ალბათ 9-10 ადამიანი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ნუ რა ვიცი, ხალხს ერთმანეთთან მისვლა არა მარტო აუკრძალეს, უკვე დააშინეს და ეს ხალხი პანიკაშია. რანაირად მოხდება საზოგადოების გაერთიანება? დაგველოდეთ, ჩვენ სარეკლამო პაუზაზე გავალთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ზოლამაზო ფესვანა გურთხო ვაზო ქართველი კაცის დიდება ფერი ზურმუხტო ბარაქი თუ ხო შენი სამშობლო ხარობ სირთვება Oh, yeah.
მათქმევინეთ. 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 All those boys gonna step aside when they hear this old X Gator play. Listen. Oh, yeah. When I'm human, as I hope to be, I'm gonna blow this song till the cows come home and everyone's gonna bow down to me. Thank you, thank you. Oh, thank you. I love you too, baby. Დაიდ სარეკლამო პაუზიდან დავბრუნდით. ეს მეორე ბლოკია, ვინც პირველ ბლოკში ვერ მოასწრო შემოსვლა გადართვა ჩვენს არხზე, შეუძლიათ რომ გადაახვიონ და უყურონ პირველ ბლოკს, რომელიც საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და საკმაოდ გულწრფელი საუბრები და შეგახსენებთ, ვინც ახლა შემოგვიერთით, ჩვენს დღევანდელ გადაცემის სტუმრებს. დავიწყებ ქალბატონი მარიამით, მარიამ დემეტრაძე, იურისტი, ორგანიზაცია, უბრალოდ ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიევნის თანათავმჯდომარე, ხოლო თავმჯდომარე გახლავთ ბატონი ვასო ჭიალაშვილი, უკვე როგორც გითხარით, ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიევნის წარმომადგენლები არიან, თავმჯდომარე და თანათავმჯდომარე. ჩვენ პირველ ბლოკში პრინციპში შეფასებაც გავაკეთეთ და კითხვაც დაისვა. მოდი, თუ გახსოვთ ის კითხვა, შეგიძლიათ მარიამ დავიწყოთ თქვენი როგორც იურისტის შეფასებით. კარგით? აი, ხო, რამდენად შეგვიძლია გავერთიანდეთ, გაერთიანება რამდენად შეუძლია საზოგადოებას, მაშინ როდესაც არის პანიკა, იმიტომ რომ პანიკამდე მიიყვანეს ხალხი, რომ თქვენ ეს დაგემართებათ, ერთმანეთთან არ მიხვიდეთ, ჩასვეს ხალხი, დაკეტეს ყველაფერი და ფიზიკურად რანაირად მოახერხებთ ამ გენიალური საქმიანობის და მოძრაობის წამოწყებას. რაც შეეხება ამჟამინდელ შეზღუდვებს და აკრძალვებს, დასაკვირველია ვაშფოთებს ეს მომენტები, დასაკვირველია ვეშინია ვირუს ისეც, რომელიც ფოფოქრობს, თუმცა ნამდვილად მაქვს ლეგიტიმური კითხვები მენეჯმენტთან დაკავშირებით, თუმცა მსოფლიო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან. ეს კითხვები მე არ გამჩენია, ეს კითხვები გაუჩნდათ უკვე საკმაოდ ბევრ თავად მედიკოსებს, მთელ მსოფლიოში პოლიტიკოსებს, რამდენად სწორი მენეჯმენტით ხორციელდება ჯანმოს მიერ ეს ყველაფერი, რამდენად სწორად მიდის თუნდაც აკრძალვების პოლიტიკა,
რამდენად არის მიზანშეწონილი და ხომულსივრცეში ყოფნა ადამიანების თქვათ ასე ვთქვათ ნაცალურ ყოფებში უსიმპტომო პაციენტები ყოფილა ძალიან ბევრი აქვს ეს ინფორმაცია და ეს ყველაფერი არის დაურეგულირებელი საქართველოში ალბათ სხვაგანაც ეს არის ძალიან სამწუხარო და რა თქმა უნდა ვემორჩილებით მიუხედავად ყველაფრისა ვემორჩილებით ამ შეხედულებს და ამ აგზავნებს თავისთავად ცხადია რაც შეეხება შეკრებებს ხო იმიტომაც ვახსენე ონლაინ შეკრება ეს რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ეს რა თქმა უნდა არაკომფორტულია მაგრამ აზრთა გაცვლა გამოცვლას რასაც გულისხმობ პირველ ადამიანებმა სათქმელია ერთმანეთთან ვიტანოთ შეიძლება უკეთესიც კი იყოს ამჟამად ვთქვათ სიტყვაზე ასეთი ფორმითაც ადამიანებს შორის კონტაქტი იმდენად რამდენადაც თუ ვინმე გონია რომ პანდემიის გამო და შეზღუდვების გამო იქნება ის რომ რაღაცა გარკვეული ეროვნული განთავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლები ასე ვთქვათ დაიხურავენ ქუდებს და გააჩერებენ თავის საქმიანობას იმით გაუცხრობებ და ეს უზორულია იმიტომ რომ ყველანაირი ფორმით ტექნიკური ასე ვთქვათ საშუალებების გამოყენებით ადამიანებს მაინც შეუძლიათ ფორმთან კონტაქტის დამყარება და ამის მაგალითებს თვითონ ჩვენი მოძრაობა და მისი წევრების ერთობა ისე ჩვენ ყველაფრისა ვახერხებთ ონლაინ შეკრებას და ერთმანეთისთვის და მაინც ეცე რა მიყვერს აი სადაც აქამდე მიიყვანეს საზოგადოება რომ შეეგუა საზოგადოება რაღაცნაირად სახში ჯდომას არ ვერ შეეგუა მაგრამ მაინც შეეგუა იმიტომ რომ სანქციები დაუწესეს და თქვეს რომ შენ თუ აი ამას დაარღვევ ან თქვათ აი ახლა ამ დროს გარეთ გახვალ ან აი ამ დროს შენ სადღაც აღმოჩნდები თუ პირს პირი აკრული არ გექნება მე ასე ვეძახი პირბადეს აღარ ვამბობ ამ სიტყვას და ასე შემდეგ რანაირად უნდა მოხდეს ხალხი რაღაცას ეგუება იცით აი ახლა ძალიან წყნარად და მშვიდად სახში ჩასმულ ადამიანებს, რომლებიც პანიკაში და ისტერიკაში არიან, რომ ძალიან ცუდად, ნუ, ცუდი ამბები ტრიალებს ჯანმრთელობის მხრივ, მე თვითონაც ცუდად ვიყავი და ახლა ხანს გამოვედი მდგომარეობიდან, ისიც სრულად ვერ გამოვედი მდგომარეობიდან. მაინტერესებს რანაირად გინდათ, რომ ასეთი დაზაფრული ადამიანები, რომლებიც ეგუებიან ყველაფერს, აგყვნენ, მარიამ. შენ მიპასუხებ ახლა თუ ვასომ რომელი დაიწყე თუ გინდა და კი ბატონო პრობლემას მაინც ვერ ხედა მიუხედავად ამისა რაში ვერ ხედა პრობლემას ალბათ ხედვაში ხო განსხვავება ყველაფერი დაიყვანება საზოგადოების ინფორმირებამდე ხო თუ ჩვენ შევძლებ საზოგადოების ინფორმირებას თუნდაც იმაში რომ რაში მდგომარეობა ძალიან ტრივიალური საკითხები ხო რაში მდგომარეობს პრობლემის ასი რა მიგვიყვანა ამ პრობლემამდე და რა გზები არსებობს ამ პრობლემის გადაჭრისა რა მოთხოვნები უნდა გააჩნდეს ადამიანებს რომ ამ ჩიხიდან გამოვიდეს ქვეყანა ხო ეს ყველაფერი არის გარკვეული საინფორმაციო მოცემულობა ინფორმაციული სახეობს ამას და ინფორმაციას როგორღაც მოვახერხებ და მივაჭრით საზოგადოებას. ეს შეიძლება იყოს ტელეეთერის გამოყენებით, თქვათ, ბუკლეტების, გაზეთების, ჟურნალების, ინტერნეტ გამოცემების. თქვენ ახლა ისე ჩამოთვალეთ, რომ ამ ყველაფერს დახურავენ, იცით თქვენ. რომელიც გადაწყვეტს, ამიტომ რომ გამოდის მაშინ რომ ცენზურა ვრცელდება სიტყვაზე, გამოხატოს თავისუფლებაზე. კი ვრცელდება ნამდვილად. თუ ეს ასეა და თუ ნამდვილად ამასთან გვექნება საქმე, მაშინ რატო ლაპარაკობთ ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფოზე? ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფო არ დაგვაჩნია თურმე, თუ კი ცენზურა დაწესდება იმაზე, რომ ადამიანს გააჩნდეს ხედვა, რაში მდგომარეობს სამართლებრივი პრობლემა ქვეყნის განვითარების, რაში მდგომარეობს ჩიხური მომენტი, ჩიხი და როგორია ამ ჩიხიდან გამოსავალი. თუ ამ ინფორმაციას, ინფორმაციულ სახეს, ასე თქო, ცენზურა დაუწესდება, მაშინ საერთოდ დავივიწყოთ სუვერენიტეტი, დავივიწყოთ დემოკრატია, დავივიწყოთ დამოუკიდებლობა, დავივიწყოთ სამართლებრივი ქვეყანა როგორც ტერმინი
და დავიწყოთ ჩვენი ადგილი მსოფლიო კაცობრიობის სისტემაში მაშინ. Там ზუსტად მაგეთკენ მიდი ჩვენი სიტუაცია დღევანდელი გადმოსახედით. მარიამ, ამაზე გამეცი პასუხი, ოღონდ ეხლა ვასოს ვკითხავ, კარგით? და თქვენ მანამდე ჩამოყალიბდით აი ამ პასუხში, იურისტი ხართ და უფრო სამართლებრივად რომ ამიხსნათ ძიმე სიტუაციიდან გამოსვლის მომენტები. პოლიტიკური კუთხით რომ შევხედოთ და აი ამ ვითარებას ქვეყანაში დღეს კიდე გავიმეორებ, არის მშვიდობა. Ну, რამდენად მშვიდობა ეს თქვენ მითხარით, მაგრამ ოფიციალურად მშვიდობაა, ხო? კი. ოფიციალურად სახელმწიფო ვართ. ამაზე მარიამიც გამცემს პასუხს, მაგრამ არაოფიციალურად კულუარებშიც და ხალხი უკვე ალაპარაკდა, რომ ეს არის შეპეს საქართველო ერთი პირის. მე აღარ დავკონკრეტდები, რომელი პირს ალბათ მისახვედრია უკვე ეს ყველაფერი. თუმცა იქვე იმასაც ამბობენ, რომ გაერთიანებულად ერთი პირის თორე სინამდვილეში რამდენიმე ნაწილად არიან, ესე განშტოებები აქვთ რამდენიმე ნაწილი, მაგრამ ერთი მთლიანობა არის. ვინც საქართველოს შეპესე აქცია. ხალხი არის პანიკაში, კიდევ ვიმეორებ, დაზაფრული, თუმცა ყველა შინ აპროტესტებს მდგომარეობას და აპროტესტებს ამას სოციალურ ქსელებში. მაგრამ სოციალურ ქსელების იქით ადამიანები ფიზიკურად ვეღარ ახერხებენ აი ამ თავისი პროტესტის ხმამაღლა გამოხატვას, თუნდაც ერთმანეთს ქუჩაში რომ ამაზე დაელაპარაკონ, იმიტომ რომ გაჩნდა შიში იმის, რომ დამთავრდა არჩევნები და მშვიდობის გეშინოდეს, ომს აღარ ვიძახინ, ომი დამთავრდა მშვიდობი. დამთავრდა ეს არჩევნები, მშვიდობის გეშინოდეს. რამდენად ფიქრობ, აი შენი მოძრაობით, ვასო, რომ შენ შეძლებ ხალხის ადამიანებამდე რეალურად მიტანას ინფორმაციის, ჩათვალე რომ ეს მედია საშუალებები არ არსებობს და არ არსებობს პროპაგანდის ოფიციალურად აი ესეთი საშუალებები, რომელსაც თუნდაც ბუკლეტები ქვია, გაზეთები ქვია და ასე შემდეგ. ამიტომ რომ ყველაფერი კონტროლდება და პატარა რაღაცა აბსოლუტურად სულ სხვა რაღაცას დაიხვევენ თითზე, სინამდვილეში მიზეზი სხვა არის, მაგრამ სხვა საბაბით ხურავენ მედიებს და ერთ-ერთი ძიმე მდგომარეობაში აღმოჩენილი ჩვენი ტელეკომპანიაც არის. მე აუცილებლად იციან ჩემმა მეგობრებმა, იურისტებმა, მარიამსაც იმედი არის, რომ აგერ ვთხოვ გაეცნოს ამ საქმეს, ამიტომ რომ თქვენ ისეთი მოძრაობა ხართ, რომელმაც უნდა ისრუნოს სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებაზე, ხო? ესე იგი, მიდის შიში დაშინება იმისა, რომ ჩვენ მოведით და თქვენ მოისპობით. თუმცა აი ახლა კიდე იმასაც დავამატებ, რომ დღევანდელი პრეზიდენტი, ახლა მესამეა, მეოთხეა, მეათეა, აღარ ვითვლი უკვე თითებზე, მე რამდენი პრეზიდენტია, მაგრამ ნუ მე ოფიციალურად მეხუთე პრეზიდენტი საქართველოს. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, როდესაც 2020 წლის 31 ოქტომბერს არჩევნებში გაიმარჯვეს და პრეზიდენტად ისევ სალომე ზურაბიშვილი დარჩა და პარლამენტში ისევ ქართული ოცნების წარმომადგენლები არიან, სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტი აცხადებს, რომ პატივი უნდა მივაგოთ და პატივი უნდა ვცეთ საქართველოს უზენაეს საბჭოს წარმომადგენლობას. იცით, მე ვფიქრობ, რომ ცოტა ხო არ დაგვცინიან, თუ რა ხდება. რა უნდათ აი ამით, საითკენ მიყავ თამაში და იქვე იანვრიდან აცხადებენ და ხალხი ამას შეეგუა. ვერ ეგუება, მაგრამ შეეგუა, რომ გაზი გაძვირდება, ელექტროენერგია გაძვირდება,
პროდუქტებს ფასი უფრო მეტად მოემატება, სამაგიეროდ 2 მილიონიანი ნაძვისხე გვედგება. აი და ცხოვრება მშვენიერია. ვასო, მე არ ვიცი, შეკითხვები დაგისვი თუ მიმოხილვა გავაკეთე, მაგრამ ახლა შენ მომიყევი. მე მგონი ორი ვერტიკალური შეკითხვები. კი ბატონო, ემიტომ რომ ისეთი ყოფა ჩვენთან უკვე რომ რაღაც თან მოგვენატრა ერთმანეთთან საუბარი, იცი, ადამიანურად და ალბათ მაგიტომ მეც ვლაპარაკობ და თქვენც ისაუბრებთ. დიახ. აბსოლუტურად, ეს გულიდან წამოსული გულსფელი, გულისტკივიდან წამოსული გულსფელი სიტყვებია. დიახ. რაც ეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებას პატრიონოს ეძენაზე საჯოს მაშინ. ნახეროთ სიმართლე ეს თქმა ჯობია საერთოდ გაჩვენდეს ადამიანი. მაშინ თქვა და სახელი დაარქვას. კი ბატონო. მოულენებს, იმ ტრაიკულ მოულენებს, ეგარ ასეთ შევეხეთ. აჰა. ოღონდაც დაამხეს ეროვნული ხელისუფლება და განდევნეს ერთადერთი პრეზიდენტი, დღემდე ერთადერთი პრეზიდენტი ეს ვერ გამსახურდია და უხანათურად ვერეგულად მოკლეს და მასთან ერთად მოკლეს როგორც წერან თქვი საქართველოს თავისუფლება და სუვერენიტეტი. ეს როლს ვერ გამსახურდია და მოხდა საქართველოს. კი. აი მაშინ ეს ერთქვას. ახან ერთქვა, ეს ერთქვას. სიმართლე ბოლომდე მაშინ. იტყვიან რომ არ მგონია, ხო პირადად ჩემი არის, არ მგონია. თქვა, მაგრამ ჩემი დამოკიდებულება ესეა. ადამიანმა ან უნდა თქვა სიმართლე ან საერთოდ მაშინ გაჩვენდეს ნახევარ სიმართლის თქმას, გაჩვენება ჯერ გია. თქვა, ეს ყველაფერი ფარსა, ფარისულობა და ემგონია. რაც ეხება სოციალურ ეკონომიკურ ვითარებას და ამ სიდუხჭირეს, რაც დღეს ჭირს საქართველოს, ნაძვისხე ახსენეთ, აი შარშა. მილიონიანი თუ მილიონიანი ნაძვისხე იყო დედაქალაქის ცენტრი და ეს არის რბილად რომ ვთქვათ მარაზმი, თუცა ამდენიმე უსაფარი ადამიანია. მე ვნახე, ვინახავ სიუჟეტები, სადაც ადამიანები ნატრულობენ ხაჭაპურს. დიახ. ძეგს ნატრულობა და ამის ფონზე ტელევიზორს ხავდა აცხადებენ ესეთი ბედნიერი კმაყოფილის სახით, რომ თომი კალაძე მილიონიანი ნაძვისხე შეიძინა და დადო. დადგა. დადგა დედაქალაქის ცენტრში. ეს არის დიდი უსამართლობა დაცინვა. დღეს ნუ პანდემიასთან დაკავშირებით, პანდემიას დაუკავშირეს, რომ ის ხარჯები და ეს ფინანსები რაც საახალწლო ორგანიზებს უნდა მოხმარდა, უნდა მოხმარდეს გაჭირებულებს. ეს მისასამებელია და შარშა რატო არ გააკეთეს? ის მილიონი ნაძვისხე არ გადაიხადა და მიუსაფარ ბავშვებს დახმარებოდნენ, მიუსაფარ ადამიანებს, ყველას, ვისაც სამალი ჭირდება, ელემენტარული საარსებო წყარო, უკმაყური ჭირდება. თორედა ეს გავსება, რა ვიცი, აი ჭირის უფალს, გაღიმებულ ჭირის უფალს. როგორც ასეთი გასაჭირი არის, ასეთი სიდუხჭირია და ამ დროს აი ესეთი პომპეზურობა ნაძვისხეს ეს ამაზრზენის კი არის. ასე რომ წერა რასაც შეეხეთ ასევე ან გათი თუ კაცებას, ნუ პანდემია დღეს არის, მაგრამ პანდემია ორი წლის წინ არისო, ასე რომ ქართველების ჩვენი გათი თუ კაცება პანდემიას არ შეიძლება დავაბრალოთ, ეს უკვე 3 წლეულია. აი ცნობილი მოვლენების შემდეგ ყველაფერი გააკეთეს შიდა თუ გარე თულმა ძალებმა ქართულების გათი თუ კაცებისაგან. თვითონ ეროვნული ძალებიც კი ერთი იდეის ქვეშ ყოფნი თავის დროზე. სხვადასხვა ჯგუფებად არიან დაქსებული. ერთ-ერთი სამწუხაროა. ძალიან სამწუხაროა და ზოგიერთი მათგანი სამწუხაროდ ერეცოდებულ არჩევნებშიც კი იღებენ მონაწილეობას. ზუიადი სახელები, ეს აბსურდია და არ ეკადრება ეროვნულ მოძრაობას. მონაწილეობა მიიღო იმ არჩევნებში, ერეცოდებულ არჩევნებში, რომელსაც ანტიქართული, ანტიეროვნული სისტემა ნიშნავს და როგორც წეგამთქი, ის სისტემა, რომელსაც დადებული აქვს საქართველოს ინტერესები დახსე და კიდის როგორც მაგალითად კილონახევარ კარტოფილს ან 2 კილო ვაშს არის საკადრიზე ფარსია და სამარცხვინო მოდი პირდაპირ თქვა. თანამონაწილეობა იმ ძალებთან, რომლებმაც საქართველოს დღემდე მიიყვანეს, აი ესეთ კატასტროფული სიტუაციამდე.
და რანაირად მოახერხებთ ადამიანების აი გაერთიანებას? მე არ გეკითხებით შეგნებულად რამდენი წევრი ყავთ შიდა სამზარეულო, მე ამ წუთას ნამდვილად არ მაინტერესებს, მაგრამ საჯაროდ არ მაინტერესებს, ბუნებრივია, იმიტომ რომ თქვენ ახლა იდგამთ ფეხს, ხო არ ვწდები და ამიტომ დიახ, შემადგენლობის წევრები ჯერჯერობით ბევრნი არ იქნებიან, იმიტომ რომ თან პოლიტიკურმა სიტუაციამაც და ჯანმრთელობის სიტუაციამაც შეგვიწყო ხელი ამაში, შეუწყო ხელი ამას, რომ ვერ გაერთიანებას უფრო სწორედ და აი როგორ აპირებთ? მარიამმა კი გამცა პასუხი ნაწილობრივ, მაგრამ მე ცოტა ხანი შევაჩერე და მითხარი აბა, აი რანაირად აპირებთ? ხალხი როგორ უნდა მოვიდეს თქვენამდე? ეხა მე გამახსენდა ქალბატონო ქეთი, ჩვენი დიდებული გმირის მერე პოსტავო სიტყვები. თუ გონსა მოიგებით ქართული ხალხი, მერე ისეთ განსასწრეს მოგვივლენს, რომ სიბნელეში ხელისწესებით მოგვიწიოს ერთმანეთის მოძებნაო. და დღეს ესეთ სიტუაცია, ხელისწესებით ვიწევს ფაქტიურად სიბნელეში ერთმანეთის მოძებნა, მაგრამ უნდა მოვწეროთ. ერთმანეთის ბუნებამდე უნდა მივიდეთ. უნდა შევძლოთ. ყველანაირი პირადი ამბიცია, რაღაცა სკამების თემაც კი სალაპარაკოც არ არის, სამარცხვნოც კი არის, ეს მერკანტილული თემები წინწამოწი უცა ქვეყანა ასეთ დღეში არის. თუ არსებობს ამაზე დიდი ამბიცია, ვიდრე უშულო შენ ქვეყანას, რომელიც ასე დაუგუმილია, დაფლეთილია და თავის შულობისაგან შულას იწყებს. და ჩვენ ეს უნდა შევძლოთ. ეს არ არის აგვილეც, ნენია, მაგრამ უნდა შევძლოთ. სხვაგან მოსავალი არის დასასრული. კი ბატონო. ეს გამორიცხულია, საქართველოს მომჯერ არის მარადილი. მიხარია რომ ასე ოპტიმისტურად და ესეთი განწყობა გაქვთ თქვენ, კიდევ ვიმეორებ ჩემი შვილის თაობას, იმიტომ რომ თქვენ ხართ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ვალდებულები, მაგრამ ჩვენმა თაობამ გარკვეული შეცდომები ჩაიდინა თქვენს თავისი მომავალი თაობის წინაშე. საქართველო ვერ გადმოგეცით ძლიერი და დაშლილ დანაკუწებულის სახით დგას დღეს თქვენ წინაშე საქართველო და ამისი გამთლიანება რთულია, საკმაოდ რთული მისია გაქვთ აღებული, მაგრამ რადგან აიღეთ მისია, უნდა განახორციელოთ და ჩვენმა თაობამ, ვინც ცოცხლები ვართ ჯერჯერობით, შეგვიძლია რომ ისტორია, მართალი ისტორია მოგიყვეთ და ჩვენი შეცდომებიც კარგად დაგანახოთ, რა ჩავიდინეთ, რატომ ჩავიდინეთ, რა გვიყვარდა და რატომ გვიყვარდა. ანუ შეცდომებიც და ბრძოლის ჟინიც უნდა დაგანახოთ ჩვენი და რეალური ისტორიის ჩვენებით, რომელსაც ჩვენი ტელეკომპანია წყინვალე დასრულებს. მე პირდაპირ შემიძლია და თამამად განვაცხადო, რომ ჩვენი გეზი სწორედ ამისკენ მიდის და ასე გვაქვს აღებული ეს გეზი, რომ მართალი რეალური ისტორია უნდა მოვუთხროთ ჩვენი შვილის და ჩემი შვილის შვილის და იმისი შვილის წინაშე ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს. ამიტომ თქვენ უკვე თქვენი იარაღია ამ სიმართლის გაგების შემდეგ საქართველოს გადარჩენა, არა თოფით და ავტომატით, არამედ ბუნებრივია ერთმანეთის სიყვარულით, ხო? აი ასეთი ეს არის. ეხლა მე გუშინ წავიკითხე ცესკოს გამოქვეყნებული ინფორმაცია პარტიების, რა ვიცი, უამრავი პარტია გვაქვს, საქართველო აღარა გვაქვს, იმ ხელას უდანაკუწებულია და პარტიები ყავს, არ ვიცი რამდენი, მათი დაფინანსების, წლიური დაფინანსების თაობაზე. ეხლა მე იურისტს მინდა ვკითხო, გული გამისკდა, იცით რამდენ მილიონებზეა საუბარი და რამდენ ასეულ ათასებზე? მარიამ, რა ხდება თქვენ როგორც არაფორმალები დისიდენტები, არ ფინანსდებით სახელმწიფოს, ხო ასე არის? ხო, თუ ამდენი ფული არსებობს, საიდან მოვიდა ეს ფული, რომ იცით რამხელა დამამახსოვრდა პირველი მეორე და პატრიოტები, ეს პირველი მეორე ხდებით, ნუ ქართული ოცნება, შემდეგ ნაციონალები და პატრიოტები, დანარჩენი მართლა არ მახსოვს, მაგრამ საკმაოდ დიდ ხნებზეა საუბარი.
თუ არ ვწდები, ქართული ოცნება სადღაც 14 თუ 12 მილიონ რაღაცა არის. ნაციონალები 2 მილიონით ჩამორჩებიან მხოლოდ და პატრიოტები აღარ მახსოვს მილიონ რაღაცა, საკმაოდ დიდი თანხები არის. ეს მიდის ბიუჯეტიდან. ანუ ჩვენ ფული ქონია, ხო? ფული, რომელიც არ ხმარდება საწყალ ადამიანს, ჩვენ საწყლები არ ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე სიღარიბის ზღვარს ქვემოთ აღმოვჩნდით, ამათ ეს უყვართ ეს სიტყვა. და ისევ ჩვენ გვიძვირებენ კომუნალურებს. მე გამაგებინეთ, აი ამ უთანასწორო ბრძოლაში, ანუ ძლიერად დაფინანსებულ პარტიებსა და თქვენ ამ დროს დაუფინანსებელი ხალხი. აი რა როგორ აპირებთ საქართველოს წინა აი გაძღოლას ეროვნული მოძრაობისა. ფილოლოგში იმას ვიტყვი, რომ ზუსტად ის არის ჩვენი არახი. დიახ. საიდან ფინანსდებით? აჰა. ანუ სუფთა ხელები, სუფთა გული, სუფთა სინდისი არის ზუსტად იმისი გარანტია, რომ ჩვენ მიყავთ ხალხის გულებამდე, ადრე თუ გვია. გულებამდე მისვლა არის ზუსტად ჩვენი მიზანი და ყველა იმ ადამიანის გულამდე, რომელსაც უნდა შეიძლება წარსულში ქონდეს შეცდომები და შეგული, დღეს ყველას მიეცემა შანსი, უბრალოდ რომ ისე გაერთიანდნენ სამშობლოს სიყვარულში, ერთიანობის სიყვარულში, სამართლიანობის აღდგენის სურვილში, სურვილში და მიზანში და მისწრაფებებში გაერთიანებისა და მე ვფიქრობ, რომ სწორედაც დაუფინანსებელმა მოძრაობამ უნდა შეძლოს ეს. მოძრაობამ თუ ღვთისშეწევით მოძრაობებმა ალბათ გაგრძელდება. და შეიძლება იმაზე უფრო ადრეც, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. აქვე დავამატებ, რომ ერთ-ერთი მოძრაობა და ვფიქრობ ძალიან აი ზუსტად ასეთი გულწრფელი დაუფინანსებელი მოძრაობა არის საქართველოს შვილები, რომლის ხელმძღვანელი ზაქარია როჭიკაშვილი არის. სახელწოდების ავტორი გახლავართ მე, ესეც მამული, რა თქმა უნდა, მამულიშვილური გრძნობით არის ეს მოძრაობა. აბსოლუტურად არ არის რეგისტრირებული სახელმწიფო სტრუქტურების მიერ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რა ძნელი აღმოჩნდა, იცით, ადამიანების პოვნა, იმიტომ რომ პირველი შეკითხვა, რამდენი მექნება მე რა ამით? აი მე ახლა ეს იმიტომ შემოგაშველეთ, რომ გაითვალისწინოთ, რომ კი, ეს თქვენ აღტაცებული და აღტკინებული ხართ, რომელსაც მე მივესალმები, იმიტომ რომ ჩემი საქართველოსთვის იბრძვით თქვენი საქართველოს გაძლიერებით. მარიამ და მე ვასო, აუცილებლად თქვენც იგივე პასუხს, თქვენც ამ კითხვაზე უნდა გამცეთ პასუხი. იმიტომ კითხეთ, ამ ხელა თანხები შედის იმ პარტიებში, მოძრაობებში და ასე შემდეგ, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს. თქვენ რომ ასეთი გულწრფელობით დაელაპარაკებით და თქვენივე თაობას, თუნდაც ჩემ თაობას რომ შესთავაზებთ და მით უმეტეს ონლაინ რომ შესთავაზებთ, პირველი შეკითხვა გაუჩნდებათ ეს. თუ მე რა ამით, რა სარგებელი? ფული რამდენი მექნება? რას მომცემ მე შე? ამიტომ დღეს სამწუხაროდ კუჭამდე არის დასული ეს სიტუაცია. მითხარით, აი მარიამ ხო თქვენ თუ კაი დაიწყეთ. კი ბატონო, და ვასო განაგრძობს. თუ ასე ვიფიქრებთ, მე ვარ თუ დასკვნა. ხო, მე მინდა რომ წარე რეალობა გითხრათ და შეგახსენოთ უბრალოდ, ხო? მესმის, ეს შეიძლება იდეალისტი ვარ და აქედან გამომდინარე ცოტა სხვა აზრი მაქვს, მაგრამ მაინც მე ჩემი აზრი უნდა. არ შეგაშინოთ ჩემა კითხვა, მე მხოლოდ რეალური კითხვა დაგესვით. დიახ. რეალობა ჩემთვის ეს კითხვა რეალობას ჰგავს, მაგრამ მაინც. კი ბატონო. მომდე ვერ გითანხმებით და ახლა. მე მიხარია თუ ვერ დამეთანხმები. მაგას რაჯობს, დიახ. დიახ, გამახსენდა ჩვენ შეკითხვასთან მიმართებით აღმოსავლური სიბრძნე. დიახ. შეიძლება ის არის ხალხური და მასკას ავტორი, უბრალოდ ახლა ვერ მიხსენებ. კი ბატონო. თავად სიბრძნე მდგომარეობს იმაში, რომ თუ ბრბოს მოატყუებ, ბრბოს წინამძღოლი გახდები, ხოლო თუ ბრბოს სიმართლეს ეტყვი, ის ჩაგქოლავს. რაღაცა რატომღაც
ლოგიკამ გამახსენა ეს სიბრძნე აღმოსავლური. თუმცა არც ამ სიბრძნეს არ მითანხმები ერთგვარად, ვინაიდან არასდროს მიიჩნევია, რომ ქართული საზოგადოება არასდროს მიიჩნევია და ღმერთმა დამიფაროს არასდროს. ალბათ ისე გადავიცვლები და იმქოთ წავალ, რომ ვერავინ ვერ შემიხვდეს იმის წმენას, რომ ქართველი ერი არის ერი, შემდგარი ერი, ღვთის წინაშე წამომდგარი და აქვე მახსენდება თემურას ქორწის სიტყვები, რომ მეც იგივეს ვიტყოდი, მე ვიხილებ ფეხზე დამდგარი საქართველო და ვერავინ შემაეჭვებს მის ღირსეულ მომავალში. როდესაც საქმე ეხება ღირსებას, მე ზუსტად ვიცი, რომ ქართველი ადამიანი ღირსებას იბრუნებს, ღირსებას იხსენებს, რომ მას აქვს უდიდესი ღირსება სამყაროს წინაშე, უდიდესი მისია, უდიდესი ვალდებულება და საქართველო ეს არის სარწმუნოება. ასე თქო, ჩემთვის გაჩაჭულია, ისტორიამ გვაჩვენა, რომ ეს ასეა. ჩვენი ეკლესიის მამებიც ამასვე ამბობენ, რომ ქართველობა ეს სარწმუნოების დაცვაა. და აქედან გამდე რომ ფოთშებ თემიდან უხო, მაგრამ არ შემიძლია არ გამახსენდეს მერაბ მამარდაშვილის სიტყვები, როდესაც აიტაცეს და თითქოს და ის რაღაცა დაპირისპირების მცდელობა იყო, რომ წარმოეჩინათ, რომ ზედ გამსახურდიან, თუ კი ამბობდა სამ ეროვნულ პოზიციაზე იდგა, ასე ვთქვა, და ერის გამოღვიძებას ახდენდა, მან დაუპირისპირა ასეთი ფრაზა, რომ ჭეშმარიტება სამშობლოზე მაღლა დგას. შეიძლება ვიღაცისთვის ეს ასეც იყოს, მაგრამ ჩვენი ფენომენი, ჩვენი რეალობა არის ის, რომ ყოველთვის ქართველობას და საქართველოს, ჩვენ სამშობლოს უწევდა სარწმუნოების დაცვა. არსებობის დღიდან საქართველო იცავს თავის სარწმუნოებას და ჭეშმარიტება ეს არის სარწმუნოება. ის ვერ იქნება სამშობლოზე მაღლა იმით და აბსოლუტურად ერთ სიტყვაზე არის, იმიტომ რომ ქართველობა ეს არის სარწმუნოების დაცვა. აქედან გამდინარე თავისთავად ეს იყო ფსევდოლოზი. და ზუსტად ეს არის ამისი გაგრძელება, ჩემი პასუხიც, რომ არასდროს მიიჩნევა რბო, ჩვენ ვართ ერი და ჩვენი ერი ხისეულ სიტყვას აუცილებლად იტყვის. ის აუცილებლად გაერთიანდება სიმართლის გარშემო, სამართლიანობისა და სიმართლის გარშემო. რაც შეეხება დაფინანსების თემას და პარტიების დაფინანსებას, რომელიც აღგვაშფოთებს დღეს, რომ ვუყურებთ ამ რეალობას, ესეც არის იმ უსამართლო სამართლის გაგრძელება, რომელიც 90-იანი წლების მერე, ეროვნული ხელისუფლების დამხობის მერე დაიწყო საქართველოში, 90 წელია უწყვეტად გრძელდება, მაშინ კარგად ახსენა, რომ ფსევდო, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მდგომარეობაში და ვეთანხმები ამ მომენტს და ვეთანხმები ამ მომენტს გასაკვირველია და თითოეული ადამიანის მიზანი უნდა იყოს და იქნება კიდეც, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შიმშილის წინაშეც ვყოფილვარ და დღესაც არის საზოგადოების დიდი ნაწილი, ამის და მიუხედავად ქუჩზე არასდროს არ გავა ჩვენი აზროვნება და ჩვენი მსოფლმხედველობა. ჩვენი მსოფლმხედველობა ყოველთვის იქნება ისეთი, როგორიც შეშენის ქართველებს. ძალიან მიხარია, მე აღფრთოვანებული ვუსმენდი მარიამს და რატომ კიდევ ხას გავუსვამ, რომ ვასო და მარიამი ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმრები არიან ჩემი შვილის თაობის წარმომადგენლები და მე მიხარია, რომ ჩვენი შვილების თაობა ასე მსჯელობს. ყოველ შემთხვევაში ჩვენი შვილების თაობაში გამოიკვეთა უკვე ის ადამიანები, რომლებიც სწორად აზროვნებენ. მე მარტო მარიამს და ვასოს არ გულისხმობ, ბუნებრივია და მიხარია, რომ თქვენ ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობა დადგებით ერთად, ჩემი და თქვენი, ჩვენი საქართველოს, ჩვენი სამშობლოს, ჩვენი მამულის გადასარჩენად და შესანარჩუნებლად. ვასო განაგრძე, ძალიან გთხოვ, დაგისვა კითხვა თუ დაფინანსებაც კი ბატონო, და მოდი და აქვე, ესე იგი დაფინანსებაც თქვი და აქვე ისიც თქვი და მერე მარიამსაც თუ სურვილი აქვს განაგრძოს იმ კითხვაზე პასუხი, რასაც ქვია თქვენი მოძრაობის პირველი მოთხოვნა რა იქნება? კარგით, მოდიება ჯერ დაფინანსებაზე. ფინანსების თემას რაც შეეხება, ნარკოტიკი უნდა კონდეს, პლანი უნდა კონდეს, რაღაც თქონდა დაინტერესო, სასმელი უნდა კონდეს, ფული უნდა კონდეს, რომ დაინტერესო. დავით სარაჯიშვილი გაიხანია, ცოცხალი არ ყოფს ქართულებს, ასე რომ ქართულ საქმეს
დავიცა და ჯიშული ვეღარ დააფინანსე, იმიტომ რომ ცოცხალი რა შეიძლება სისტემისგან დააფინანსებას, ეს კატეგორიულად მიურებელი არის, კატეგორიულად პრინციპულად მიურებელია, იმიტომ რომ გამოვისო მაშინ ესე იგი აქტიურად დააფინანსებას იღებ იმ რეჟიმისაგან, რომელმაც ესე გაატიელა და გაანადგურა საქართველო. ეს პრინციპულად მორალურად გამორიცხულია, მიურებელია. ქართველებს ამას ორლაში საჭურველიო დაემტრეულდათ მუშტებით იბრძოლნენ, შიშველი მუშტებით. ასევე ჩვენს ხელთ არსებული საშუალებებით, როგორც არის, ვიმოქმედებდა ყოველთვის, რაც საქართველოს ჭირდება, თითოეულ ადამიანს ჭირდება, მიუსაფასწეან ვახსენეთ ჩვენს ხელს არსებული საშუალებებით, ჩვენ ვიმოქმედებთ ყოველგვარი ისეთი დაფინანსებისაგან, მითუმეტეს რომელიც პრინციპულად მიუღებელი ისეთი ადამიანებისგან. მარიამმა ჭეშმარიტება ახსენა, ეს გაგრძელება თემის და მე არ დაგავიწყდეს ის, რაც გითხარი თქვენი პირველი მოთხოვნა რა იქნება თქვენი მოძრაობის. მარიამმა ახსენა მერაბ მამარდაშვილის ფრაზა და ასე ვთქვათ, რა ვიცი, ჭყალებში ბრძნული გამონათქვამი და ამიტომ დავუბრუნდები ამას. მწარეა რეალობა, მაგრამ ფაქტია. მაშინ როდესაც ჩვენ ერთმანეთთან მისვლას გვიკრძალავენ და დრო არის ჩანიშნული და გვემუქრებიან ისევ ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული თუ ასე შემდეგ სასჯელით, რომ აი ამით დაგაჯარიმებ, ამით დაგაჯარიმებ, მერე უკვე პასუხსაგებ პატიმრობით და ასე შემდეგ რა. ანუ შიშიანობის მომენტია, ხო? აი მე ახლა რა გადავიხადო, 2000 ლარი როგორ გადავიხადო კომენდანტის საათამდე თუ ვერ მივუწარი სახლში და ასე შემდეგ თუ ქუჩაში აღმოჩნდი და ნუ რა ვიცი მე ახლა რომელი ერთი ჩამოთვალო, ანუ ჯარი მით გვაშინებენ, ფულით გვაშინებენ, ეგრეთ წოდებული სამართლებრივი თუ სამართლო ნორმებით გვაშინებენ. მაშინ როდესაც ერთმანეთთან ვერ მივდივართ და ტელევიზიით თუ ონლაინ, აი ეს ზუმით იქნება, სოციალური ქსელებით იქნება, თუ ასე შემდეგ ვოტსაპით იქნება, თუ ვაიბერით იქნება, თქვენ დაელაპარაკებით თქვენს თაობას, ჩემს თაობას, ადამიანებს, ხო? საზღვარგარეთ იქნება თუ საქართველოში. აქედან შეიძლება 80%-მა როგორ შემოვხედოთ, იცი ესენია, მე ისევ მარიამის სიტყვას დავესესხები, იდეალისტები არიანო და შეიძლება ზოგიერთ გაეცინოს კიდეც. აი თქვენ როგორ აპირებთ ამ რესურსის, რომელსაც ადამიანური რესურსი ქვია, მათ მოზიდვას, რომ სახელმწიფოსგან დაფინანსებულ მილიონებ ნაშოვნ ადამიანებს აჯობოთ? ანუ მგლის ხახა დგას თქვენს წინ და რატომღაც დღეს მშიერ ადამიანს ურჩევნია, რომ ინგლის ხახაში შევარდეს. აი ესე გაეკანოს და შევარდეს. ვიდრე ინგლის ხახაც არა, მაპარტიეთ ქალბატონო, კეთი მგელი ღირსეული ცხოველია. ესენი მე ავიც რა დავარქვა ამ ადამიანებს. გველეშაპის ადამიანის სახიანი, ავიცი აი. ხო და აი როგორ რას პირდებით აი აქედან ონლაინ, რას პირდებით ადამიანებს, რომ იმათ ისევ ფული არ მოინდომონ და გველეშაპის ხახაში შევარდნა? რას თავაზობთ? აი პირველი თქვენი ის რა არის, თქვა იდეა კი არა, თქვენ პროექტში, თქვენს მოძრაობაში, ხო, პირველი საკითხი. თავაზობთ სიმართლეს, ალბათონო კეთი. ეს გასაგებია, მაგრამ აი რა მოთხოვნა გაეთავა? მოთხოვნების უამრავი ჯაჭვია შეიძლება და მთავარი კი ეგ არის, რომ რამენად უშუალოდ საქართველოს. ეხლა ეს ხო და აი როგორ ორი ადამიანის საქმეა, ეს საერთო საქმეა. ყველა რაღაც ყოფილ დეტალებზე საუბარი, თქვა რომელმე ვინის აშენებაზე, ან სახლის აშენებაზე, ან გარემონტებაზე რა, აქ არის დავდომილი ჩვენ წინაშე დავდომილი საქართველო, დაფლეთილი საქართველო, რომელსაც შველა ჭირდება. ამას თქმაც არ უნდა. აი თქვენ ხართ ახლა თქვა ემერჯენსის რეანიმაციის ექიმები, აი როგორ შველით ასეთ ტრავმირებულ ადამიანს, ასეთ კომაში ჩავარდნილ ადამიანს? აი ეს საერთო ძალისხმევით, აი ეს არის შეიძლება ითქვას ძალიან მარტივი რეცეპტი. ერთმანეთის გულებამდე საერთო ძალისხმევით უნდა მივიდეთ, ერისა და ბერის ერთობით. მარტო ერის ეროვნული სარწმუნოებრივი მოძრაობა ქვია ჩვენს მოძრაობა და ეროვნული მოძრაობას ზვიადისა და მერაბის თავკაცობით იყო თავის შინაარსით ეროვნული სარწმუნოებრივი რელიგიური მოძრაობა.
მის მაგრამ აი პირველი საკითხი ყველაზე მთავარი. მარიამ იქნებ მოგვეშველო სამართლებრივად. მოდი ახ კი ბატონო. აიც ეს არის. აი აქცენტს რაზე აკეთებთ? გასაგებია სიმართლე, გასაგებია რომ სამ ეს გულანთებულები ხართ სამშობლოს გადასარჩენად და როგორ დაიწყოთ? ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში გადასადგმელი არის სამართლებრივი ნაბიჯები. ხო, აი კონკრეტულად აი ეს მაინტერესებდა რა არის. სამართლებრივი ნაბიჯები ხა კონკრეტული გეგმები რასაკვირველია, არის ხელმოწერების შეგროვება, კონკრეტულად აქტებში ცვლილებების შეტანის მოთხოვნა ხელისუფლებისაგან. ანუ რაც ქვია კონსტიტუციურად ვისი უფლებაც აქვს ქართულ ხალხს, უშუალო დემოკრატიის, უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმები, ნებისმიერი ფორმა, რომელიც არის რასაკვირველია, არ ვაპირებ ნამდვილად ახლა იმ ეტაპების საჯარო თქმას. გასაგებია. რაც ის მაგრამ აი დღეს არჩევნებში რო იღებდნენ მონაწილეობას, თითქმის ყველა არჩევნებში, მაშინ უფრო გაგიმარტივებთ კითხვას, მე რა მაინტერესებს რომ გავიგო. გამოდიან სოციალური პრობლემების მოგვარებით. აი თქვენ რას ეუბნებით? აი ეს ერთი საკითხი მითხარით. თქვენ სოციალურ პრობლემების მოგვარებას თავაზობთ ქართულ ხალხს? მე ვიტყოდი ესეთ რაღაცას, ვინაიდან ვარ სამართალმცოდნე. კი ბატონო. სოციალური პრობლემები რასაკვირველია, მოსაგვარებელია, მაგრამ როდესაც კითხვის ნიშნ სოციალური პრობლემები უნდა მოაყვანოს სამართლებრივმა სახელმწიფომ. როდესაც ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ გვიდგას სამართლებრივი სახელმწიფო, ვართ თუ არა და სუვერენიტეტი დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, ოკუპირებული მდგომარეობაში მყოფი ქვეყანა არის, პროცენტებშიც ვითვლით, ხო, 20% და მეტი ოკუპირებულია, მცოცავი ოკუპაცია გრძელდება და საერთაშორისო თანამეგობრობა შემოუფარგლება შეშფოთება ახლობებით და რატომ რომ ექნება ამასაც ავხსნი, რომ არ არის ქმედითი ნაბიჯები. კი ბატონო. პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ამ წუთში არ ვიმსახურებთ იმაზე მეც, ვიდრე ვიღებთ. მაშინ აქვე თქვით, იმიტომ რომ მე აღარ ვიცი რამდენი დრო დაგვრჩა, ალბათ გვანიშნებენ. კი ბატონო. ვეცდები რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო პრობლემის არსი, სოციალური პრობლემები მოგვარდება მას მერე, რაც დაუბრუნდება ქვეყანა ნამდვილ დემოკრატიას, სუვერენიტეტს კვლავ დაუბრუნებს, თვით გამოეყვება სამართლებრივი თვალსაზრისით. ვიდრე ეს არ მომხდარა, სოციალური პრობლემები ილუზიებში ნუ ვიქნებით, არასოდეს არ მოგვარდება. ეს ნამდვილად ასეა. და თემა რომ განვაგრძელოთ, ზოგადად უნდა გავიხსენო, რა თქვა სალომეს უნაფიშულმა. კი ბატონო. ბატონო, სალომე, 4 ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დააკავშირა 4 საკითხი, 4 მიმართულებით თქვა, მეათე მოწვევის პარლამენტი ეს ის გახსნა. დიახ, დიახ. მან ისაუბრა იმაზე, რომ ისტორია უნდა დაუბრუნდეს, გადაფასება მოხდეს საქართველოს უახლეს ისტორიის, უნდა დაუბრუნდეს ისტორია სამართლებრივ და სამართლიან გზას, უნდა მოხდეს დაგმობა არაკონსტიტუციური ცვლილებებისა და უნდა მოხდეს კანონიერი ხელისუფლების კუთვნილი ადგილის დაკავება. ერთი შეხედვით ფორმალურად ეს შესანიშნავი იდეებია, ეს არის ის სწორი გზა, იდეებსაც შევიშვა, ეს არის ის სწორი გზა, რომელზეც უნდა ნამდვილად დადგეს ქვეყანა, მაგრამ არის ძალიან ბევრი კითხვა, იმიტომ რომ როგორც იურიც მიჩდება გარკვეული კითხვები, როგორ უნდა მოხდეს ისტორიული სამართლიანობის აღდგენა, რანაირად უნდა მოხდეს თუ როდესაც გვაქვს კონსტიტუციური კრიზისი. ყველა ჩვენი პრობლემა დაიყვანება იმ კონსტიტუციური კრიზისამდე, რომლის წინაშეც დღეს ვართ და რომლის გამოც სუვერენიტეტის კითხვის ნიშნის ქვეშ დგება და რომლის გამოც ვამბობთ, რომ შეიძლება ვიმსახურებთ კიდეც იმას, რომ მსოფლიო თანამეგობრობა მხოლოდ შეშფოთებით და აღშფოთებით არის განსჩვალული და მსოფლიო თანამეგობრობა არ გვიდგას დღეს ისე ჩვენ გვერდით, როგორც ბალტიის ქვეყნებს დაუდგა გვერდით. რატომ ეს? იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში საჯოხაროდ 95 წელს გაიწერა საშინელება, შეიძლება ასე ითქვას, რას გულისხმობ ამ საშინელებაში? იმას, რომ საქართველოს ტერიტორიები განისაზღვრება 1991 წლის დეკემბრის, მაგალითად ივნისის მდგომარეობით, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა. აბსოლუტურად ამან
მთლიანად გადაუსვა ხაზი იმ მონაპოვარს, რა მონაპოვარიც ჰქონდა საქართველოს ეროვნული ხელისუფლების მიერ, ქართველი ხალხის პირველ რიგში ძალისხმევის მიერ, 1991 წელს 31 მარტის რეფერენდუმის შედეგების ანულირებას ახდენს, ასეთი ფორმულირება ახდენს ანულირებას 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტისა მთლიანად და ქვეყანას აქცევს საბჭოთა საქართველოს სამართალმემკვიდრედ. თუ ჩვენ საბჭოთა საქართველოს სამართალმემკვიდრე ვართ, ამას ნიშნავს, როდესაც მიაბავ შენს ტერიტორიებს საბჭოთა კავშირის დაშლის თარიღს, იმ საბჭოთა კავშირისა, რომელმაც დაშლა და დსთ-ს აღდგენა ერთი აქტით მოხდა, ამაში საქართველოს მონაწილეობა არ მიუღია და თურმე ჩვენი ქვეყნის ტერიტორია ამ აქტით განისაზღვრა. ეს მარტო ტერიტორიას არ გულისხმობს, ეს პირდაპირ გეუბნებიან, ჩაქუჩით გირახუნებენ თავში, რომ შენ ხარ საბჭოთა კავშირის, საბჭოთა საქართველოს სამართალმემკვიდრე. არამც ეს არის უდიდესი გარღვევა, ეს არის ასე ვთქვათ, ცუდი მიმართულებით, ეს არის კონსტიტუციური კრიზისის მიმართულებით, ესეთ კრიზისი კონსტიტუციური და ვიდრე ეს ასეა, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ მარიონეტები, ხელისუფლება მარიონეტები. იმ გარეძალის ხელში, ვისაც სურდა, რომ სწორედ ასე ყოფილიყო, სწორედ ასე ანულირებულიყო სუვერენიტეტი, სუვერენიტეტი ნამდვილად დგება კითხვის ნიშის ქვეშ. იქ სადაც რეფერენდუმში გამოხატული უშუალო დემოკრატიის ეს ყველაზე მაღალი ფორმა, რეფერენდუმში გამოხატული ხალხის ნება და დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი არის მთლიანად გადახაზული, რაღაცა ლაპარაკობთ. როგორ შეიძლება ქვეყნის ტერიტორიები განისაზღვრებოდეს საბჭოთა კავშირის დაშლის თარიღით? ეს არის წარმოუდგენელი, ეს უტყავს სუვერენიტეტს, იმიტომ რომ უგულებელყოფილია ხალხის ნება, უგულებელყოფილია ხალხის ნება რეფერენდუმის შედეგები და შესაბამისად ჩვენი ადგილი კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ საერთაშორისო თანამეგობრობაში და ჩვენ როგორც სამართლის სუბიექტი, საერთაშორისო სამართლის სუბიექტი, რომელიც საქართველო გახდა ეროვნული ხელისუფლების დროს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ საქართველოს აღიარება დაწყებული იყო და სიტყვასავით წამოვიდა აღიარება მაშინ, როდესაც ხელისუფლება ბუნკერში მოაქციეს ეროვნული ხელისუფლება, აი ამ აღიარება, ეს აღიარება რა იყო? ზუსტად ის, იმიტომ ყველა აქტი, რაც ეროვნულმა ხელისუფლებამ შემოიღო, მოწონებული იყო გაეროს მიერ. ეს იყო რეფერენდუმის კანონი, თავად რეფერენდუმი, დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. რა იყო რეფერენდუმის მთავარი კითხვა? რომ საქართველო უნდა აღდგარიყო, თანახმახარ თუ არა, საქართველო აღდგეს 1918 წლის რესპუბლიკის შესაბამისად, ასე ვთქვათ, დიახ, ეს იყო მთავარი კითხვა, რასაც ქართველმა ხალხმა აბსოლუტური უმრავლესობით უპასუხა დიახ. ქართველმა ხალხმა გააცნობიერა, რომ საქართველო ეს არის უწყვეტი და იდენტური 1918-21 წლის რესპუბლიკასთან. ამდენად ყოველგვარ ლოგიკას, ყოველგვარ სამართლებრივ ლოგიკისგან არის ამოგდებული და ამორიცხული ის, რომ საქართველო იყოს ტერიტორიებით და ესე იგი ყველაფრით, იმიტომ რომ ტერიტორია განსაზღვრავს ქვეყანას, სუვერენიტეტის ერთ-ერთი ასე ვთქვათ აუცილებელი ატრიბუტია, ეს განსაზღვრა ტერიტორიებს განსაზღვრავს იმ თარიღით, რომელშიც შენს ქვეყანას მონაწილეობა არანაირი გზით არ მოხდა და რომელშიც შენი ქვეყანა გაემიჯნა. ზუსტად ამაშია ის, რომ ამაშია ის ჭეშმარიტება, რომ საქართველოს მართავს უკანონო რეჟიმი. საქართველოს მართავს უკანონო რეჟიმი, ხუნტადან დაწყებული ყველა რეჟიმის მოიხსენებავ სიტყვას, იმიტომ რომ არავინ არ შეცვალა. აი ეს ჯერ კონსტიტუცია არ იყო ქვეყანაში, 3 წელი თუ მეტი აღარ მახსოვს, ამაზე დიდი შეურაცხყოფა მიაღწია სუვერენო ქვეყანას რაგინდა და შემდგომ კონსტიტუცია შექმნა, მიიღო, რომელშიც ჩაწერო ის, რომ უგულველყო რეფერენდუმის შედეგები. ანუ ჩვენ აღარ ვართ სუვერენული ქვეყანა და ჩვენი ადგილი კითხვის ნიშნის ქვეშ გვაქვს დაყენებული საერთაშორისო თანამეგობრობაში. საერთაშორისო, როგორც საერთაშორისო სამართლის სუბიექტი, კითხვის ნიშნის ქვეშ ვდგავართ, ამიტომ ჩვენ აღარ ვართ გათანაბრებული ბალტიის ქვეყნებთან და აქედან გამომდინარე მხოლოდ შეშფოთება აღშფოთებით, ამიტომ შემოიფარგლება დანარჩენი მსოფლიო. როგორც კი ეს მომენტი გასწორდება და ამას
თვით ასე ვთქვათ, თვით გამოერკვევა ისევ სამართლებრივად ჩვენი ხალხი, როგორც კი ჩვენი ხალხი კვლავ მოითხოვს კონსტიტუციის ცვლილებას და ტერიტორიების განსაზღვრას არა კონკრეტულად ჯერ თარიღს როგორ უნდა ნახოთ ტერიტორია, კონკრეტული თარიღი და საქართველოს ტერიტორია თარიღით განისაზღვრება. ეს ხომ საერთოდ აბსოლუტურად ამოვარდნილია ყველანაირი სამართლებრივი სიმართლისგან და სამართლისგან. და მერე ისეთ თარიღსთან, რომელშიც მონაწილეობა არ გვაქვს მიღებული. არანაირად ჩვენ დსთ-ში არ შევსულვართ. და როგორ შეიძლება ამაზე მაშინ არ შევსულვართ? მე აღარ ვამბობ რეჟიმი რომ მოვიდა და ყურიჩიათრია საქართველო, ამაზე არ მაქვს რეჟიმმა, რომელიც უკანოდ მოვიდა, რომ ყურიჩიათრია საქართველო, ამაზე არ მაქვს საუბარი. ანუ მონაწილეობა ესეთი შექმნაში არ მიგვიღია, შესაბამისად აბსოლუტურად გაუმართლებელია ტერიტორიის როგორც ერთ-ერთი ატრიბუტისა ქვეყნის სუვერენიტეტისა მასზე მიღმა. ეს უნდა გასწორდეს, სამწუხაროა რომ კანონში არის ის, რომ თუკი სურვილი ექნებოდა ქალბატონ სალომეს მიიღო ამაში მონაწილეობა, ადინაწლებში იყო, რომ საქართველოს პრეზიდენტს შეეძლო თავად ყოფილიყო კონსტიტუციური ცვლილების ინიციატორი, დღეს ეს არ შეუძლია ამას, თუმცა სულტრად დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც გარკვეულ დროში ქართველი ხალხი მივაინ დასკვნამდე, რომ ყველა პრობლემის სათავე არის ტერიტორიებში, ქვეყნის ტერიტორიები არის ზუსტად ანი და ჰოე, ქვეყნის არსებობისა, ქვეყნის სუვერენიტეტისა, სამართლებრივი სუბიექტი, სამართლის სუბიექტად იმ ადკუთნილი ადგილის დაბრუნებისა საერთაშორისო თანამეგობრობაში და მაშინ უკვე აღარ იქნება ისეთი მდგომარეობა, რომ შეშფოთება აღშფოთებით შემოიფარგლოს და აი ეს არის გავაჟღერი ასე ვთქვათ ჩვენი მოძრაობის მიზანიც, ამოცანაც და ეს აუცილებელი ნაწილი იყო და უნდა გეთქვა როგორც იურის დაუცველი კიდე ამასო სამართალი შეიძლება შევადო 900 მაგრამ ეს ხმალი თუ ძლიერ ხელს ანუ ხალხს არ უჭერია ხო მე ამაში გულისხმობ ქართული ერის ერთობას მაშინ ეს ხმალი ვერ გაჭრის დარჩება უბრალოდ პარადინა კარგადა და ამიტომ უნდა ჩვენ მივახციოთ ერთობას ეროვნულ მაჯგუფებმა შევქმნათ ეროვნული პლანგი აი ამ ეროვნულ მოძრაობაზე მინდა კითხო, გასაგებია თქვენი ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიენის პოზიცია და გავარკვიე თქვენი დაფინანსება, არ დაფინანსების საკითხი და ასე შემდეგ, უკვე ჩვენ ვრცლად ორი ბლოკი ამაზე საუბრობთ. ანუ ამომწურავად ითქვა უკვე ყველაფერი, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ისე ვერ გავალთ ეთერიდან თქვენ რომ არ მიპასუხოთ ამ კითხვაზე. დაქსაქსულია ძალიან, უფრო სწორედ, იმდენი პარტია არის დღეს საქართველოში, იმდენი პარტია ყველას თითქოს ერთმანეთისაგან გადაუწერია, თო ხალხს რას პირდებიან, აბსოლუტურად ერთნაირია. წერტილმძიმეც არ არის მგონი შეცვლილი. Ну, სოციალურ პრობლემებზეა საუბარი, რომელსაც რა თქმა უნდა არასრულებენ, მაგრამ კარგად იღებენ თანხას. Ну, ფინანსდებიან ძალიან. მათ შორის, ახლა მე აღარ ვიწახი ვარდების ხელისუფლების ანუ ნაცმოძრაობას აღარ ვეხები, აღარ ვეხები ქართულ ოცნებას, პატრიოტულ ალიანსს, იქ მოქალაქეებს, იქ კიდე სხვადასხვა იქ ლეიბორისტებს და სხვადასხვა წვრილ-წვრილ პარტიებს კიდე, მაგრამ მათ შორის არიან ის ადამიანები და ის მოძრაობები თუ პარტიები, რომელიც ეროვნულ ძალებს წარმოადგენ, დაკომპლექტებულები არიან ეროვნული ძალებით, მაგრამ და ხალხი შედის შეცდომაში, ხო? იმათაც პრინციპში იგივე საკითხები აქვთ წინ წამოწეული, როგორც არის სოციალური პრობლემების მოგვარება. ძალიან კარგია ის, რომ პატიმრებზე ზრუნავენ და ამბობენ, რომ პატიმრები უნდა გაათავისუფლონ, უკანონო პატიმრები და ასე შემდეგ, მაგრამ თავში არავის არ მოსვლია არც იმ ეროვნულებს და არც არაეროვნულებს. ზუსტად ის საკითხების წინ წამოწევა და მთავარი საკითხების, რომელზედაც ასე ჩაგაცივდით, რა საკითხები გაქვთ პირველ რიგში წინ წამოსა რა უნდა შეთავაზოთ ხალხს. და მარიამა არაჩვეულებრივად
ჩამომიყალიბა, მე კი არა, მაყურებას ჩამომიყალიბა, თუ რა მიზნები და რა საკითხები გაქვთ წინ წამოსაწევი და მთავარი საკითხები. ამიტომაც, როდესაც სახელმწიფოს ფარატინა ქაღალდზე უწერია შავით თეთრზე რაღაცეები და დაარქვეს კონსტიტუცია, რომელი კონსტიტუცია ჩვენ სინამდვილეში არ გვაქვს, გვაქვს კანონთა კრებული კოდექსები, რომელიც აბსოლუტურად არ არის საქართველოს როგორც სახელმწიფოს ქვეყანას აი მორგებული და არის აბსოლუტურად საიდანღაც შეთითხნილ, შეიძლება ერთი ორი მუხლი ამათი დაწერილია, მაგრამ ძირითადად გადმოქართულებულია თუ არა და იურისტმა შემისწოროს. ხო არ თქვი ქალბატონ მარია? აი მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ, რატომ უნდა შეიყვანონ ის ეროვნული, ეგრეთ წოდებული ეროვნული ძალები დაკომპლექტებული პარტიები ხო დაფინანსდნენ სახელმწიფოსგან დღეს ამარჩევნებში? აი როგორ გაუმკლავდებით ხალხი, ცოდვა ხალხი დაიღალა ხალხი, ვეღარ გაიგო, სულ გონიათ რომ უკვე ატყუებენ და ამიტომ მათთვის სულ ერთი გახდა ვიღაცა მოღონ ფული მიცეს და იმასთან გაწევრიანდებიან. იდეა აღარ არის. აღარ არის ის სურვილი, ის ენთუზიაზმი, რომელიც მამულის გადასარჩენად ქუდზე კაც შეკრებს. და გამოჩნდით თქვენ, ამიტომაც გამიხარდა თქვენთან საუბარი, რომ არიან ადამიანები, რომლებიც სამშობლოზე ფიქრობენ. მე გული დამწყდა, რომ ცოდნოდა, რომ ასეთი საუბარი იქნებოდა ჩვენ შორის. აუცილებლად დავპატიჟებდი თქვენთან, მაგრამ არაუშავ შემდეგში გადავდოთ მოძრაობა საქართველოს შვილების წარმომადგენელსაც, ხელმძღვანელსაც, ზაქარია როჭიკაშვილსაც და ალბათ უფრო საინტერესო იქნებოდა ერთნაირი ძალით ხო და ერთი ძალით საუბრები მაყურებელთან. აი მითხარი იმ ძალებთან აპირებთ თქვენ ურთიერთკავშირს, რომლებიც დღეს არჩევნებში მაღალი თანხი დაფინანსდნენ სახელმწიფოსგან და რომელმაც კონსტიტუციაზე, მამულზე საერთოდ არაფერზე არ ილაპარაკეს, გარდა ერთისა რომ სოციალურ პრობლემებს მოაგვარებენ. ანუ თქვენაირი იდეები არ აქვთ რა, თქვენაირი საკითხები? ხო, ნუ ეხა სოციალური პრობლემების მოგვარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. რა თქმა უნდა, მაგრამ მარიამმა კარგად თქვა. დიახ, ვერ მოგვარდება თუ არ გეკნა, ხო? მარიამმა როგორ თქვა, ვერ მოგვარდება თუ ზემოთ არ დაიწმინდა სიტუაცია, წყალიოც ამღრეულია, უბრალოდ აბსურდია რაც. დიახ. თქვენოთ ასუფთავო. თუ ზემოთ სათავე არის ამღრეული, ამდენი ასუფთავო, ვერ დაწმენ ამ წყალს, თუ ზემოთ იმედია ქართველი ერი საერთო ძალის მოვით ამასაც მივახცეთ. რაც შეეხება ამ ეროვნულ ჯგუფებს, რომლებიც აი ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში მონაწილეობენ, ნუ ეს სამწუხაროა წეგანას თქვი, თუმცა დასაკარგი ქართველი არ გვყავს. როგორც წეგან მერაბ კოსტავას სიტყვები გავიხსენე, ხელების ცეცების, ერთმანეთი ძებნის ტროი, ესეთი ჟამი დაგვიდგა. ქართველებს ჩვენთვის თითოული ქართველი, რომელიც გასული არ არის წამებებში, სიბინძურეებში, ვინც არ არის ჯალათი, რომელიც პირდაპირი გაგებით თუ არაპირდაპირი გაგებით, ვინც ეხლა იგი ხარს უჭერდა თუნდაც იმ რეჟიმს მორალურად, ესეც დანაშაულის თანაზიარობა არის. თითოული ქართული ხა შესთომა, შეიძლება ადამიანური მომენტი არის, შეიძლება ადამიანი შესთეს, მაგრამ თუ ეს ადამიანი გააცნობიერებს და იტყვის, რომ აი შესთომა იყო ჩვენგან მონაწილეობა ეგრეთ წოდებულ არჩევნებში, მაშინ ჩვენი მოძრაობის კარი ღია და ჩვენც მივუვათ იმედი, რომ მათი კარი ღია იქნება ჩვენთვის ასე საერთო ძალის ხმებით. ერთმანეთთან თუ არ მოუნახეთ გზა, მიუხედავად ცხენებისა, მიუხედავად შეცდომებისა, რაღაცა შეიძლება პრინციპულად მიუღებელი იყოს, მაგრამ თუ ის ადამიანი თავის შეცდომას გააცნობიერებს და სულგზაზე დადგება, ეს მისასალმებელი იქნება და ჩემი აზრით მხოლოდ აი ამ საერთო ძალას გასაგებია. მაგრამ თუ კი თანხა აქვთ აღებული სახელმწიფოსგან, არიან დაფინანსებულები, მაშინ ხო სახელმწიფოს ინტერესების გამტარებლები არიან იმ სახელმწიფოსი, რომელსაც მარიამმა არასამართლებრივი სახელმწიფო, ანუ პრინციპულად ხო, ან შესტომა მათი მხრიდან, ან შეგნებულად უბრალოდ. რანაირად იქნება მარიამ თქვენი გაერთიანება?
ძალიან ძნელია, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ძნელია ახლა განუსავლის გზებიც კი დაისახო ეს მოწყობის სპონტანურად, თუმცა ცდილობას წინ არაფერი უდგას იმის შეთავაზებას, რომ ბრძოლა ისევ ისდრო დღეს, ალბათ ისევ, რომ ისევ კალამიტა ფრცელია, ბრძოლის მთავარი იარაღი და ინფორმაციულობა. ალბათ საჭირო არის უფრო მეტად სამართლებრივი თვითგამორკვევა, ინფორმაციის მიტანა ამ ადამიანებამდე, რომ მიუხედავად შესაძლოა მათი გულწრფელი სურვილისა მოგვარდის სოციალური პრობლემები, ეს პრობლემები ვერას გზით ვერ მოგვარდება, მერწმუნედ ვერ მოგვარდება, ვიდრე ვართ ასე ვთქვათ არასამართლებრივ მდგომარეობაში და აქედან გამომდინარე ძალიან ვიმედოვნებთ, რომ ჯაბაასის განსჯის შედეგად გარკვეულ თანამოაზრეებს შევიძენთ. ნელ-ნელა შეიძლება იმ ჯგუფებიდანაც ჩვენ შევიძინოთ თანამოაზრეები და მოხდეს ზუსტად ასე იდეის ირგვლივ გაერთიანება ადამიანებისა და იმ ნაბიჯის გადადგმა, რასაც ჰქვია მორჩეველთა გულებამდე, გონებამდე მიტანა, გამოსავალიც. ახლა მე შორს ვარ იმაზის გარო, ეს ერთადერთი და ისეთი ეს ერთ-ერთი, მაგრამ პირველადად დასაწყები, ასე ვთქვათ, ნაბიჯია. ვიმედოვნებ, რომ გამოჩნდება მსურველები, რომლებიც მიიტანენ ამ მრჩევლებამდე ამ აუცილებლობას, გარდაუვალ აუცილებლობას და ამ მრჩევლები თავიანთებას ხელმოწერებში გამოხატავენ და პირველივე ნაბიჯები ასე გადაჩვენ არიან დიდი ქვეყანა. თავისუფლად შესაძლებელია იმ რაოდენობის ამორჩევის შექმნება, ინფორმირება პირველ რიგში და შემდეგ შეპროვები შექმნება, რომლებიც კიდევ მეორე ჩვენ ბრბო არ ვართ, ჩვენ ვერ ვართ. ვიმედოვნებ, რომ ინფორმაციულობით, ასე ვთქვათ, ინფორმირებით თანამოაზრეები გამრავლდება და შევიდეს ეს ცვლილება კონსტიტუციაში და ქვეყანა დაუბრუნდეს თავის, ასე ვთქვათ, სამართლებრივი სტატუსი და იბრუნოს საერთაშორისო თანამეგობრობაში. ძალიან დიდი მადლობა, ვასო. კავკასიის თემაზე გსურდა საუბარი და აი ზვიადის იდეა იყო პროექტი კავკასიური სახლის შექმნა. აი თქვენ რას აპირებთ აი ამ კუთხით? თქვენი მოძრაობა აი რა გეგმა გაქვთ? ამ ხაზითაც ჩვენ ახლა მთლად ისეც არ მინდა, იცი, ძალიან შიდა სამზარეულო გამოგატანინოთ, იმიტომ რომ თქვენ ახლა იდგამთ ფეხს, უბრალოდ იმ ძველს აგრძელებთ, ანუ მეორე სიცოცხლე შეძინეთ და მე არ მინდა რომ თავშივე რაღაც მანქანამ ცუდად იმუშაოს რა და ხო ხდებით რასაც გეუბნებით და ამიტომ ის თქვით, რისი თქვა შეიძლება რა? ზოგადად თქვათ, საქართველოს მაშინ იყო ძლიერი, როცა ერთობა იყო და საერთო კავკასიური ერთობა იყო და ამის თვალნათელი მაგალითი არის საქართველოს ოქროს ხანა, როცა საქართველოს ცენტრი იყო კავკასიისა და ეს ინერციით გამოყვა მას შემდეგაც კი, როცა დაიშალა ერთიანი ქართული სხეული და ამის გამოსახელი იყო ზუსტად ის, რომ ძვიად გამსახურდიას ყველით იდგნენ დიდი კავკასიელი თანამებრძოლები, პირველ რიგში ვიტყვი ჯოხარ დუდაევს, რა თქმა უნდა, ასევე ინგუშიერი, ნამდვილად კიდევ ინგუშიერის სპეციალური წარმომადგენელი ისა კაძოვი, თავკასი ინგუშიერისა, ჩვენი დიდი მეგობარი, ასევე იყო დაღესტნის წარმომადგენელი დისიდენტური მოძრაობის ხაჯი მახაჩევი ესენი, მე ვიცი მაშინ პატარა ბიჭი ვიყავი და ყაზბეგში ხიათ ვიცი. მე მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ მოხევი არის ჩვენი ვასო და ყაზბეგიდან და ასე რომ დია. ამოდიოდნე ხოლმე აზბეგში ზუსტად განსახურდიასთან, ისინი ერთად ჩოვდნენ საერთო იბერიულ კავკასიურ საკითხებზე, ერთიან კავკასიურ სახლზე და ზუსტად ეს არ დაუშვა არამარტო კრემლმა, არამედ კრემლთან ერთად იმ გლობალისტურმა ძალებმა, რადგან მათ ინტერესებში არ შედიოდა არც საქართველოს და არც კავკასიელების თავისუფლება და თუ ვინმე იმსახურებს თავისუფლებას მართლა, აი თუნდაც ჩეჩენიერი ვავიღოთ, ჩვენი მოძმე ჩეჩენიერი, რომელმაც უდიდესი თანადგომა გამოუხატა ზვიად გამსახურდიას და როგორც შვილი თავისი ქვეყნისა, როგორც კავკასიის ლიდერი, წინამძღოლი, ისე მიიღო და ბოლომდე პატივი მიაგო და ეს არის სიმბოლოც ზვიადისა და მერაბის ძმობის შემდეგ, ჯოხარის და ზვიადის
ეს მობა ის ერთიანი თანაბრძოლობა, ეს არის სიმბოლოც და ეს არის იმედიც საომავლო კავკასიური ერთობისა და იმედია ქართველები ჩვენ კავკასიელ მოძმეებთან ერთად ხორც შევასხავთ იმ იდეას საერთო ძალისმევით, რომელი იდეაც წამოიწყეს, პროცტურად გააცოცხლეს, ზვიად გამსახურდიან და ჯოხარ ბუდაევმა და რომელიც აი პროექტიან დასაწყისი ჩახშობილი იქნა საქართველოს და კავკასიის მტრების მიერ. მე მჯერე ამ იდეის და ამ იდეის გამარჯვების. გვანიშნებენ ახლა, რომ სულ ცოტა დრო დაგვჭა და მოდი მოვასწროთ. კიდევ ერთ-ერთ მოძრაობას მინდა შევეხო, ეს არის ფაშისტები, ეგრეთ წოდებული ფაშისტები, რომ იყვნენ, ანუ ეროვნულ ძალად რომ წარმოუდგნენ ხალხს, ეხლა რამდენად ეს არის, ეხლა ჩვენ ამის რეკლამირებას და მის საქმეების გარჩევას არ დავიწყებ, უბრალოდ ეს იქიდან გამომდინარე გამახსენდა, რომ მათი ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც ფიქრობ საკმაოდ კარგი ქართველი ვაჟკაცი გიორგი ჭელიძე არის დღეს დაპატიმრებული იმ თავისი ალბათ იმ ჩანაფიქრით, რომ მას საქართველოსთვის შველა უნდოდა. ასევე საქართველოს და თავის სამშობლოს შველა რომ უნდოდა და მამულზე შეყვარებული კაცი იყო, არის უпроსორეთ გიორგი იჩუკაიძე, რომელიც ასევე პატიმრობაშია და უკანონო პატიმრობაში არის. მე ასე ვფიქრობ, ასევე რა თქმა უნდა ირაკლი დოკვაძე, რომელიც განუსაზღვრელი ვადით აღმოჩნდა პატიმარი იმისათვის, რომ მან არ უღალატა სამშობლოს. დღეს საქართველო შეპესედ არის ქცეული, სადაც ძალიან ბევრი იტყუება და მათ სახელმწიფოებრივი მიზანი არ აქვთ. მათ აქვთ მიზანი იშოვონ ფული. და როდესაც ადამიანი მიმართულია იმაზე, რომ მომართულია იმაზე, რომ იშოვოს ფული და ამ მანქანაში ერთად შედან ეროვნულებიც, არაეროვნულებიც და ასე შემდეგ, მე არ ვიცი როგორ გითხრათ, რომ ხომ არ გეშინიათ მეთქი, იმიტომ რომ ალბათ ყველაფერზე წავლენ, რომ ეროვნული სულისკვეთება და იდეოლოგია მოსპონ. მართლა მიხარია, რომ ასეთი ახალგაზრდები გაგიცანით და მადლობა თქვენ, რომ მოგძანდით ჩვენ სტუდიაში და ჩვენ ასე გულწრფელად ვისაუბრეთ, მაგრამ მოდი ერთ ძალიან დედაშვილურ კითხვას დაგისვამთ. არ გეშინიათ ბავშვებს? აი, ფსეს არ გეშინი. შიში დრო არის. შეიძლება ადამიანს ეშინოდეს უბრალოდ იმისაც ხდება დღეს საქართველოში, რომ სკოლის კენ გადაჭახილი საქართველო კიდევ და კიდევ მძიმე და მძიმე სიტუაციაში ვარდება. ეს არის საშიში. დანარჩენი საშიში რა დროშიში არის, როცა ქვეყანა შოლა ჭირდება. გამონათქვამ ის არის ჩვენი დიდებული წინაპრის. შიში ვერ იხსნის სიკვდილსაც, ცუდია დაღრეჯილობა. შიშის ადგილი არ არის. გასაგებია. ადამიანური მომენტია შიში, მაგრამ არ არის შიშის ადგილი. ჩვენ საერთო ძალისხმევით, მამაცურად, ღირსეულად უნდა ვიმოქმედოთ საქართველოს. მადლობა ვასო, დაგლოცო სუფალმა, მარიამ. რაიმეს ხომ არ დაამატებდი, უნდა გავიდეთ ეთერიდან და თუ რამე გინდა რომ დაამატო, გაძლევთ, ნუ ჩათვალეთ რომ თითო-თითო წუთი. ნუ წუთ ნახევარი. ვეცდები, ჩავედიო. აბსოლუტურად მეთანხმები ირიანის თავმჯდომარეს ვასოს იმაში, რომ შიში სადგური დღეს ნამდვილად არ არის. შიშები დიდი შიშია, ერის კატეგორიების დაღუპვის, უსულში გადაჭეხვის აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ამდენად მხოლოდ ეს შიში შეიძლება დღეს გქონდეს და სხვა შიშები უკანიხეს. მოდის ინსტინქტი, გადახრჩეთ, გადავარჩინოთ სამშობლო. რაც შეეხება იმას, თუ ისი დამოკება მინდოდა, ერთ რამეს ვიტყვი იმაზე, რაც ვისაუბრე იმის შესახებ, პირდაპირ კავშირში არის 91 წლებში დაწყებული ეროვნული მოძრაობისა. მინდა თქვა და მაყურებელმა იცოდეს, რომ სხვა არაფერს, თუ არა ქვეყნის სუვერენიტეტს და ტერიტორიული მთლიანობას შეიძლება საქართველოს პირველი და უკანასკნელი პრეზიდენტი ჟერ განსახურდია და აბსოლუტურად არასდროს არ დაიჯერებთ,
გადაიჭერეთ ის დიდი ტყუილი, რომელსაც გეტყვიან, რომელსაც ამბობდნენ, ამბობენ და კიდევ იტყვიან იმის შესახებ, რომ ეროვნულმა ხელისუფლებამ დაუშვა ისეთი შეცდომები, რამაც ფსკოვში ფსკოვისკენ მოუყვანა საქართველო და იზოლაცია გამოწვია მისი პირიქით. ეს ყველაფერი იყო პირიქით, ეროვნულმა ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველო აღედგინა ისტორიული ღმა, უწყვეტობა და იდენტობა დემოკრატი, პირველი დემოკრატიული რესპუბლიკისა. Да, ратом იყო ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტში, რომელიც 1918 წლის რესპუბლიკამ ასეთად მიიღო, პირველად გამოცხადდა და როდესაც დამოუკიდებლობა, იმ აქტში დაგმობილია იქამდე არსებული ანექსია და ოკუპაცია საქართველოსი. აქედან გამომდინარე, ეს არის უწყვეტი ღმა, რომლის რგოლიდან, ასე ვთქვათ, ერთი რგოლის ამოვარდნა, რაც ცდილობა აღარ გვაქვს სახეზე, ეს არის ზუსტად, ეს არის დამღუპველი. ზუსტად ამ უწყვეტობას და მას სამართლებრივი ტერმინოლოგიით ვთქვათ, კონტინუიტეტს შეიძლება საქართველოს პირველი პრეზიდენტი, თუმცა დღეს არის იმისი დრო, რომ ეს უწყვეტობა აღდგეს, ყველანაირი ნიშნები არის ამისკენ. კი ბატონო, მზაობა გამოთქვა, ახალ ბატონმა სალომემ, კი ბატონო, ჩვენ მოუწოდოთ, რომ ეს ქმედითი იყოს მისი სიტყვები და შევხედოთ, ჩვენ კარნახობთ, ასე ვთქვათ, დე-ფაქტო ხელისუფლებას, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგეს იმისთვის, რომ დაგვარწმუნოს, რომ ეს სიტყვები არ არის ბარეტინა ქაღალდი და არის ჩეშმარიტი. და ანუ უბრალოდ ლეგიტიმაცია, რომ არ უნდათ მხოლოდ რა. აღადგინეთ ქვეყნის კონტინუიტეტი, აღადგინეთ უწყვეტობა და პირდაპირ კავშირი 1918 წლის რესპუბლიკასთან, რომლის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტშიც იყო დაგმობილი ანექსია და ოკუპაცია საქართველოს. ამის გარეშე ვერაც ვერასდროს ვერ ვირწმუნებთ იმ სიტყვების ჭეშმარიტებას, რომელიც ითქვა მეათე მოწოდების. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, არ მეგონა ასეთ პატარა გოგოს თუ ასეთი საუბარი შეგეძლო. მართლა ძალიან მიხარია. და რა სამაგი. ასე დავასრულებდი საუბრის დასაწყისში, თქვი რომ საქართველოს თავისუფლება და სუვერენიტეტი თაცმინდაზე ზუსტად განსახუბრიდან ერთად განისვენებს მეთქი და იმ ეპიტეტით დავასრულებდი ჩვენ სიტყვას, რომელიც გარდებს ჩვენ დიდი ზუსტად განსახუბრიდას საფლავზე ეპიტეტად არის. ქართველი ეს გზა არის ქრისტეს გზა. ეკლიანი გზა, გზა ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომისა. დიდება ღმერთს და დიდება საქართველოს. ძალიან მიხარია ჩემი სტუმრების მოსმენა, მიხაროდა და მიხარია კიდეც მათი გაცნობა და მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენი დღევანდელი რუბრიკა, გადაცემის რუბრიკა არის საზოგადოება და სამართალი და ამ რუბრიკის, ამ გადაცემის სტუმრები არიან ვასო ჭიალაშვილი, ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიელნის თავმჯდომარე, წარმოშობით მოხევე ყაზბეგიდან და რითაც ის ამაყობს და ბუნებრივია საამაყოც აქვს და მიხარია რომ და მიხარია რომ ასეთი ახალგაზრდები ასე გულანთებულები საუბრობენ და იმედი არის რომ მათ საუბარს ექნება აუცილებლად გაგრძელება და ეს არ დარჩება მხოლოდ ამ გადაცემაში ნათქვამი და მარიამ დემეტრაძე რომელიც გახლავთ ამ ორგანიზაციის ეროვნული სარწმუნოებრივი მოძრაობა იბერიელნის თანათავმჯდომარე, თავისი სპეციალობით იურისტი და სამოქალაქო საქმეებში არის, ხო, ადვოკატი მარიამ. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი პროფესიითაც ხომ მუშაობთ მარიამ, ადვოკატად, ხო? ძალიან კარგი. ასე რომ, გაგიმარჯოთ ხალხო და დაგლოცოთ უფალმა და თქვენი იდეები დალოცოს უფალმა. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მომავალი მართლა უწერია. ჩვენი შვილების თაობა გვიზისაი აქ და სხედან აქ და ისინი ღირსეული შთამომავლები არიან საქართველოს შვილებისა. უმრავლესი მადლობა.
ბატონობის უდა ისევ არა მარტო დღევანდელი დღეთვის, არამედ წლებისთვის, რაც საქართველოს აქტივის ასაც აკეთებს. უნდა შესანიშნო ტელევიზია, რომელიც მართლაც ჩვენი ასე თქვათ ეროვნული კონსული შეგვიძლია კონსული ტრანსტანდიო. ძალიან დიდი მადლობა და შემდეგ გადაცემაში მე მოგიწოთ აუცილებლად თუ კი რა თქმა უნდა მე დამცავდა და ხო რა ვიცი დღეს ყველაფერი მოსალოდნელია. აუცილებლად თქვენთან ერთად დაჭდება საქართველოს შვილების თავმჯდომარე ზაქარია როჭიკაშვილი. ნახვამდის მე გახლდით ჟურნალისტი ქეცესიაშვილი, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებოდა, ნახოთ დაუჭირეთ მხარი, ასე ვფიქრობ, ღირსეული შვილები არიან საქართველოს. ნახვამდის.